ისტორია ომისა, რომელსაც სახელი არ აქვს. ომისა, რომელიც 40 წელზე მეტია, რაც დაიწყო, მაგრამ ოფიციალურად არავის გამოუცხადებია. ერთი მხრივ ირანი და მეორე მხრივ ამერიკა და ისრაელი. ეს იდეოლოგიური და ამავე დროს სტრატეგიული ომი კვლავაც აღვივებს ბნებებს, წყენებსა და სიძულვილს. ომი რომ რეალურად დაწყებულიყო, მთელ შუა აღმოსავლეთს მოიცავდა და გაჩნდებოდა ახალი მსოფლიო კონფლიქტის დაწყების რისკი. იმისთვის, რომ ამ ბარბაროსული ძალადობის აქტს ჩავწვდეთ, დროში უკან უნდა დავბრუნდეთ, გავხსნათ ტრაგედიის ძაფები. დოგმებისა და უტყუარობის მიღმა ვეძებოთ ჭეშმარიტება. და მოვყვეთ ისტორია. ტან ნუარი და არტე ფრანსი იეს დოკუსთან ერთად წარმოგიდგენთ. ფილმი გადაღებულია კინოს და ანიმაციური ფილმების ეროვნული ცენტრის მხარდაჭერით. რეჟისორი ვენსან დე კუანტე. სცენარის ავტორები ვენსან დე კუანტე, ივან ზივი. პროდიუსერები სერჟ გორდეი, არიკ ბერნშტეინი. დაუსრულებელი ომი. ირანი, ისრაელი, ამერიკის შეერთებული შტატები. პირველი ნაწილი შეტაკების სათავეებთან. ამ ომის ისტორია 1979 წლის პირველ თებერვალს პარიზიდან თეირანისკენ მიმავალ თვითმფრინავში იწყება. მოხუცი მამაკაცი ლოცულობს. ეს აიათოლა ჰომეინია, რომელიც ირანის ისტორიის რადიკალურად შეცვლისთვის ემზადება. იოლი არ არის ამ პერსონაჟის სიდიადეზე საუბარი. ერთხელ მისმა ერთ-ერთმა მტერმა განაცხადა, უკვე 800 წელია მასავით არავის უთამაშია და კიდევ 1000 წელი ვერავინ გამოჩნდება მისნაირიო. ეს მოხუცი მამაკაცი ისტორიული ფიგურაა. ოპოზიციონერი შაჰისა, რომელიც უკვე 40 წელია მეფობს. 15 წლის წინ გადასახლებაში წასული აიათოლა სამშობლოში ბრუნდება, სადაც ფინალური ბრძოლა უნდა გაიმართოს რევოლუცია შიიტური ისლამის სახელით. მალე მთელ შუა აღმოსავლეთში ახალი ეპოქა დაიწყება. თეირანი 1978 წელი. ძირს შაჰი! ძირს შაჰი! ხომეინის დაბრუნებამდე 1 წლით ადრე თეირანში აჯანყება დაიწყო. 1978 წლის დასაწყისში ასეულობით 1000 ირანელი ქუჩებში გამოვიდა მონარქის წინააღმდეგ. შენს სასახლეს ფერფლად ვაქცევთ. შაჰის რეჟიმი დიქტატურა იყო. შეიძლება ითქვას სამხედრო დიქტატურა. არმია ყველგან იყო. საშინელი კორუფცია მეფობდა. არა მხოლოდ ეკონომიკასა და სასამართლოში, არამედ ყველა სექტორში, ძალაუფლების ყველა დონეზე. ხალხისთვის ყველაფერი დახურული იყო. ჩვეულებრივი ადამიანებისთვის არანაირი შესაძლებლობა არ არსებობდა. ეს კორუფცია კარგი მოტივი გახლდათ ამ რეჟიმთან დასაპირისპირებლად. ძირს შაჰი! მანიფესტანტებთ აღარ უნდათ მეფე, რომელიც ძლევამოსილი სახელმწიფოს შესაქმნელად მათ დასავლური თანამედროვეობის მიღებას აეცდებს. ისინი ამაში უსამართლო და კორუმპირებულ სისტემას ხედავენ, რომელიც მოსახლეობის ყველაზე ელემენტარულ საჭიროებებს ვერ აკმაყოფილებს. უშები და გლეხები ერთად შევაჩერებთ ექსპლუატაციას და იმპერიალიზმს.
ორი ქვეყანა მანიფესტანტების მიერ უარყოფილ იმპერიალიზმს განასახიერებს. ორი ქვეყანა, რომელიც შაჰის რეჟიმს უჭერს მხარს. ამერიკა და ისრაელი. დღეს რთულია იმის დაჯერება, რომ ეს ქვეყნები ირანის უახლოესი პარტნიორები იყვნენ. იმ პერიოდში ირანელებთან შესანიშნავი ურთიერთობა გქონდა. ისრაელის ბევრი მკვიდრი ცხოვრობდა ირანში და ამ ქვეყანას სხვადასხვა სფეროებში ეხმარებოდა. ჩვენთვის ირანი ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორი იყო ამერიკის შემდეგ. ძირითადად ეკონომიკური ინტერესების თვალსაზრისით. მათთან ერთად გრანდიოზულ პროექტებს ვახორციელებდით. 50-იან წლებში ისრაელი შაჰს უახლოვდება. იზოლირებული არაბული სამყაროს წიაღში, რომელიც მის არსებობას უარყოფს, ებრაული სახელმწიფო შუა აღმოსავლეთის განმოშორებით ახალ პარტნიორებს ეძებს. სპარსული, პროდასავლური და არაბული ქვეყნებისგან განსხვავებული ისლამის მიმდევარი ირანი თავს იჩენს როგორც ბუნებრივი მოკავშირე. ირანელები ჩვენთან ხშირად ჩამოდიოდნენ. ეს საკმაოდ ინტენსიური თანამშრომლობა იყო, წარმოუდგენელი თანამშრომლობა. 1967 წელს მანიფესტაციების დაწყებამდე ერთი წლით ადრე იცხაკ სეგევი ირანში სამხედრო ატაშე ხდება. მისი მოვალეობა ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის გაძლიერებაა უსაფრთხოების სფეროში. დამევალა 1 მილიარდიანი კონტრაქტის გაფორმება ირანსა და ისრაელს შორის. ირანი ფულს იხდიდა. ისრაელი კი მასალებს და მუშახელს გვთავაზობდა მეტად მგრძნობიარე სფეროში. რაკეტები, თვითმფრინავები და ასე შემდეგ. ვაშინგტონი ციხებს გადაწყვეტილებას ირანი რეგიონში თავისი გავლენის ცენტრალურ ინსტრუმენტად აქციოს. ინტენსიურმა სამხედრო თანამშრომლობამ მას საშუალება უნდა მისცეს თეირანი დასავლურ ბანაკში შეინარჩუნოს. ცხადია, ესეც ცივი ომის პერიოდი იყო. ირანი ამერიკისა და საბჭოთა კავშირის დაპირისპირების უმთავრესი არენა გახლდათ. შაჰი ახლოს იყო შეერთებულ შტატებთან და კარგად ხვდებოდა, რომ ხელისუფლების შესანარჩუნებლად და საბჭოთა კავშირისთვის წინააღმდეგობის გასაწევად მისი მხარდაჭერა სჭირდებოდა. დღეს ახალგაზრდებს ჩემი არ სჯერათ, როცა ვამბობ, რომ 1977-78 წლებში ირანის მთავარი მოკავშირეები ისრაელი და შეერთებული შტატები იყვნენ. თელ-ავივისთვის, ისევე როგორც ვაშინგტონისთვის, შაჰის ირანი ფასდაუდებელი პარტნიორია, მთავარი რგოლი შუა აღმოსავლეთის დიდ თამაშში. იმ დროს ისრაელი და ამერიკა ვერაცნობიერებენ ამ ოპოზიციის ძალას, რომელიც დიდ წარმატებას მიაღწევს. გენერლებს რომ ველაპარაკებოდი, ამბობდნენ, ეს წითელასავით უნდა მოვიხადოთ. მანიფესტაციებში სახიფათო არაფერია. შაჰი არმიის მთავარსარდალია. და როცა პრობლემის მოგვარებას გვთხოვს, მოვაგვარებთ კიდეც. ამერიკა ვერ ხედავდა რა ხდებოდა ირანულ საზოგადოებაში. რადგან მას კარგად არ იცნობდა. ჩვენ მაღალი წრის ხალხთან გვქონდა კონტაქტი, სამხედროებთან, რომლებიც სტატუს კვოთი იყვნენ დაინტერესებული, რომლებიც საკუთარ თავს აიძულებდნენ შაჰის ერთგულები ყოფილიყვნენ იმ იმედით, რომ ყველაფერი ძველებურად გაგრძელდებოდა. აი ასეთ ხალხთან გვქონდა ჩვენ შეხება. ნაკლებად ინფორმირებულ ადამიანებთან, რომლებიც ცუდ ამბავს არ შეგვატყობინებდნენ. თეირანი 1978 წლის 8 სექტემბერი. რეჟიმის სიბრმავე, ქუჩაში გამოსული ხალხის ძალისა და სიმტკიცის არ დანახავ, შეიძლება ტრაგედიამდე მიგვიყვანოს. ამ დღეს შაჰის არმია თეირანის ქუჩებში ცეცხლს ხსნის. ეს შავი პარასკევია.
ოფიციალურად 87 ადამიანია დაღუპული, ოპოზიციის თქმით კი 4000. მონარქიამ თავისი ჭეშმარიტი სახე გამოაჩინა. მახსოვს, შავი პარასკევის შემდეგ. შაბათს დილით შხაპს ვიღებდი. და მივხვდი, რომ იმ დღეს შაჰმა ომი გამოუცხადა თავის ხალხს. და ომში ვერ გაიმარჯვებდა. აშკარა იყო, რომ მალე ირანში ახალი მდგომარეობა შეიქმნებოდა, როგორიც არასდროს ყოფილა. ძირს შაჰი, ძირს შაჰი. რევოლუციური პროცესი დაიწყო და აღარ შეჩერდება. შაჰის მხარდამჭერებად შერაცხული ისრაელელები და ამერიკელები ქვეყნის დატოვებას იწყებენ. ისინი სამიზნეებად იქცნენ. მანიფესტანტები თავს ესხმიან კაფეებს, რესტორნებს, ბანკებსა და კინოთეატრებს. ანუ დასავლური თანამედროვეობის სიმბოლოებს, რომლებიც მათ ქვეყანაზე ისრაელისა და ამერიკის დომინირებასთან ასოცირდება. ანტიამერიკულ განწყობას თესავდნენ მემარცხენეები, რომლებიც თვლიდნენ, რომ მთავარი საფრთხე იმპერიალიზმის გამოდიოდა და ის უნდა აღმოფხრილიყო. ამერიკას რელიგიური ძალებიც უპირისპირდებოდნენ. მასში თანამედროვეობის შუქურას ხედავდნენ და ამ თვალსაზრისით დღემდე არაფერი შეცვლილა. ამრიგად დასავლეთის თანამედროვეობის წინააღმდეგ ბრძოლა მათთვის იმპერიალიზმთან ბრძოლის ტოლფასი იყო. რაც შეეხება ისრაელს, მემარცხენეები მას პალესტინის საკითხის გამო დაუპირისპირდნენ. ისინი თვლიდნენ, რომ სწორედ ისრაელი იყო პასუხისმგებელი პალესტინელთა უფლებების შეზღუდვაში. ირანული სისტემის წიაღში ღრმად სჯეროდათ, რომ ირანის საიდუმლო სამსახურს მოსადი, ანუ ისრაელი ხელმძღვანელობდა. მაშასადამე არსებობდნენ ამერიკელები, რომლებიც ქვეყანას ძარცვავდნენ და ისრაელელები, რომლებიც შაჰის საიდუმლო სამსახურს ხელმძღვანელობდნენ და ადამიანთა წამებაში მონაწილეობდნენ. სწორედ ამიტომ ირანელები ისრაელს უყურებდნენ როგორც ამერიკის ბერკეტს. მონარქიის დამარცხება, ვაშინგტონთან და თელ-ავივთან კავშირის გაწყვეტა და დასავლურ თანამედროვეობაზე უარის თქმა. ეს ყველაფერი ერთ ბრძოლაში იყრიდა თავს. წარმატების მისაღწევად საჭირო იყო მისი ხორცშესხმა. მოძრაობა თანდათან სულ უფრო აქტიურდებოდა. საჭირო იყო ლიდერი, პასუხისმგებელი პირი, რომელიც ამ როლს კარგად შეასრულებდა და ეს აიათოლა ხომეინი გახლდათ. აიათოლა ხომეინს მხოლოდ ისლამისტური ოპოზიციის დაჯგუფებები კი არა, მთელი ოპოზიციური სპექტრი შეუერთდა, მათ შორის ნაციონალისტები და მარქსისტებიც. ყველა ამ დაჯგუფებამ აიათოლა ხომეინი რევოლუციის ლიდერად აღიარა. მისთვის დადგა მომენტი აიხდინოს ოცნება, გამოიყენოს რადიკალური დოქტრინა, დააფუძნოს ისლამური რესპუბლიკა, თეოკრატია, რომლის წიაღში უზენაესი ძალაუფლება, უზენაესი წინამძღვრის, ანუ მის ხელშია. თეირანი 1979 წლის 1 თებერვალი. ირანის მიწაზე ფეხის დადგმისას ხომეინი მონარქიისთვის საბედისწერო დარტყმის მისაყენებლად ემზადება. მის ტრიუმფს წინ ვეღარაფერი აღუდგება. ეს ძალიან ამაღლებელი იყო.
მართლა ამაღელვებელი. თეირანის ქუჩებში დაახლოებით 10 მილიონი ადამიანი გამოვიდა. რამდენადაც მახსოვს, ეს დახვედრის ყველაზე დიდი ცერემონია იყო ისტორიაში. 10 მილიონი ადამიანი გამოვიდა გარეთ ლიდერის დასახვედრად. მას ყველა უყურებდა როგორც რევოლუციის ლიდერს. ქარიზმატულ წინამძღოლს და ღვთისმოციქულს. ის ქვეყნის გათავისუფლებას და ჩვენთვის სამოთხის შემოთავაზებას დედამიწაზე აპირებდა. ამიერიდან კანონიერ ხელისუფლებას ის განასახიერებს. 3 კვირით ადრე კი ავადმყოფობისგან დასუსტებული შაჰი ქვეყანას ტოვებს. ამ მთავრობას თავიდან მოვიშორებ და ახალ მთავრობას შევქმნი ჩვენი ერის მხარდაჭერით, რომელიც მენდობა. ათი დღის შემდეგ თეირანის ქუჩებში 48 საათიანი ბრძოლების შედეგად ირანის მონარქია ემხობა თავის შაჰთან ერთად, რომელიც ქვეყანას 37 წელი მართავდა. ეს რევოლუციის სრული გამარჯვებაა. აიათოლა ჰომეინი ქვეყნის ახალი ხელისუფალია. დიდება ხომეინს! დიდება ხომეინს! დიდება ხომეინს! ჩვენი მუშტი ტყვიან ფრქვევად იქცა. ეს იყო ისრაელის მისია თეირანში, რამაც ახალი ეკონომიკური ურთიერთობების შექმნის საშუალება მოგცა შაჰის ინასა და ისრაელს შორის. რევოლუციონერები მაშინვე ახალი რეჟიმის მტრების წინააღმდეგ იწყებენ ბრძოლას. ისრაელის დიპლომატიური მისია მთლიანად აოხრებულია. მისმა 33-მა წევრმა, რომლებიც ჯერ კიდევ ირანში არიან, ქვეყნის დასატოვებლად გზები უნდა გამონახონ. სამშობლოში არავინ დაბრუნებულა. წინასწარ დაქირავებულ ბინებში ჩავსახლდით, 5-6 კაცი თითოეულ ბინაში. და ერთი კვირა იქ ვიყავით ჩაკეტილები. იარაღი ყველას გვქონდა. ზოგიერთებს პასპორტებიც ჰქონდათ, გაქცევისთვის ვემზადებოდით. ძალიან რთული პერიოდი იყო. ქუჩაში გასვლა ყველას არ შეგვეძლო. ერთი კვირის შემდეგ, როგორც იქნა გამგზავრების დრო დგება. ისინი მცირე ჯგუფებად თეირანის ცენტრში სასტუმრო ჰილტონთან მიდიან, სადაც ავტობუსი ელოდებათ, რომელიც აეროპორტში მიიყვანს. მანძილი 17 კილომეტრია. 17 კილომეტრი რევოლუციური ვნებებით სავსე ქალაქში, სადაც ყველაფერია მოსალოდნელი. 17 კილომეტრი და 10 მილიონი ირანელი ქუჩის ორივე მხარეს. თან ყველა ავტომატით შეიარაღებული. ავტობუსში ერთი მძღოლი და 2 ირანელი გვყავს ავტომატებით. ჩვენი ავტობუსი წინ მიიწევს. ხალხმა იფიქრა, რომ ეს რევოლუციონერების ავტობუსი იყო და კვერცხები და პომიდრებიც კი არ უსვრიათ ჩვენთვის. აეროპორტში მისულები ჩასხდომისთვის ემზადებიან. შემდეგ აფრენისთვის. მალე თავისუფლებას მოიპოვებენ. ალბათ. თვითმფრინავში ჩავსხედით, ძლივს დაიძრა და უეცრად გაჩერდა. კარი გაიღო და კიდევ ერთხელ რევოლუციონერები შემოვიდნენ. ჩემთვის გავიფიქრე, ნეტავ ამჯერად რა დაავიწყდათ მეთქი. ალბათ უკანასკნელად უნდოდათ ყველაფერი შეემოწმებინათ. მერე კარი მოხურეს და ააფრინდით. Puis ils ont fermé la porte et nous avons décollé. სწორედ ამ დროს თეირანში ისრაელის ხალხის ყველაზე დიდი მტერი, პალესტინის განმათავისუფლებელი ორგანიზაციის ლიდერი იასირ არაფატი ჩადეს. მას ისე ხვდებიან, როგორც სახელმწიფოს ნამდვილ მეთაურს. არაფატი პალესტინის განმათავისუფლებელ ორგანიზაციას 1969 წელს უდგება სათავეში. მისი ამბიციაა შექმნას პალესტინური სახელმწიფო, რომელიც არაბ ნათესავებზე არ იქნება დამოკიდებული.
ლიბანში დაბინავებული არაფატი თავის მებრძოლებთან, ფიდაებთან ერთად ებრაული სახელმწიფოს ჩრდილოეთ საზღვართან პარტიზანულ ბრძოლებს იწყებს. დღეს ის ხომეინის თხოვს დახმარებას და იმედოვნებს, რომ მისი მხარდაჭერით ავტონომიის მოსაპოვებლად საშუალებებს გამოძებნის. აშკარაა, რომ რეგიონის მთელ სტრატეგიულ პოლიტიკას შეცვლის. თქვენი აზრით, ყველაფერს შეცვლის. მთლიანად. თეირანში არაფატის დაპატიჟებით ხომეინი ხმამაღალ შეტყობინებას უგზავნის მუსლიმანურ სამყაროს. ამიერიდან ირანი მხარს დაუჭერს პალესტინას. ეს იქნება ეგზისტენციალური ბრძოლა ისლამსა და ქრისტიანულ, იმპერიალისტურ, ებრაული სახელმწიფოს მონათესავე დასავლეთს შორის. უნდა ვაღიაროთ, რომ დასავლეთის ხელში ისრაელი მუსლიმანურ სამყაროზე ზეწოლის საშუალებაა. Sur le monde musulman. سلطه غرب در قلب جهان اسلام به وجود اومده. این که مثلا بگن როცა ამბობენ, რომ ქვეყნის შექმნა უნდათ ხალხისთვის, Pour un peuple, ებრაელი ხალხისთვის, ეს სრული აბსურდია და სხვა არაფერი. یک فریب بزرگیه که غرب برای ادامه سلطه c'est ეს un იყო ტყუილი, que l'Ouest a რომელსაც proféré რეგიონში გასაბატონებლად ავრცელებდნენ. sachant bien que le არადა კარგად იცოდნენ, რომ ასეთი ქვეყნის შექმნაზე არასდროს დავთანხმდებოდით. نمیتونیم بریم و نمیریم. მაშინ ხომეინი ერთობ საინტერესო ინიციატივით გამოდის. ისრაელის დიპლომატიური მისიის ადგილას ამიერიდან პალესტინის საელჩო განთავსდება და ეს იქნება ერთგვარი სიმბოლო. ამ ჟესტით რელიგიური ლიდერი ყველანაირ ურთიერთობას წყვეტს ებრაულ სახელმწიფოსთან, რომლის არსებობას მისთვის არანაირი ლეგიტიმურობა არ გააჩნია. ამგვარად, ისრაელსა და ირანს შორის სტრატეგიული კავშირი საბოლოოდ ბარდება წარსულს. ამერიკა აღიარებს ახალგაზრდა ისლამურ სახელმწიფოს, მაგრამ ვაშინგტონში ნერვიულობენ. როგორი ურთიერთობების დამყარებას შეძლებენ ამ ახალ მმართველებთან? ამერიკის მთავრობის წიაღში აზრთა სხვადასხვაობა შეინიშნება. certains pensaient que Khomeini était ზოგიერთები ფიქრობენ, რომ ხომეინი მეტისმეტად რადიკალურია difficile de négocier. და მასთან მოლაპარაკებების წარმოება რთული იქნება. ჩემი აზრით, ადამიანთა დიდი ნაწილი ფიქრობდა, რომ ირანთან ურთიერთობის გაგრძელებას შევძლებდით და შაჰის წასვლის მიუხედავად კავშირს შევინარჩუნებდით, რადგან იქ საელჩოც გვქონდა. We had our embassy there. 1979 წლის 4 ნოემბერს ასეულობით ისლამისტი სტუდენტი ამერიკის საელჩოს ესხმის თავს და 52 დიპლომატი მძევლად აყავს. ხომეინი დაბნეულია. თუ სტუდენტებს მხარს დაუჭერს, ამერიკასთან სერიოზული კრიზისი შეექმნება, მაგრამ სამაგიეროდ მოძრაობის გაკონტროლებას შეძლებს. اون وقتی که جوانهای پاسدارمون لانه جاسوسی را فتح کردند و جاسوسان جوانهایی که میخواستند که از زیر یوغ امریکا و خودشون برای خودشون کشورشون را اداره کنند When the hostage crisis როცა მძევლების კრიზისი დაიწყო, აშკარა გახდა, რომ ჩვენ ბოლომდე არ ვიცნობდით ირანის ხასიათს. avec un Iran de cette nature. with the nature of Iran at that point and the fact that და იმ ფაქტმა, რომ ჩვენ მიმართ სიძულვილი მათი მხრიდან მძევლების აყვანაში აისახა, Prise des otages, ირანი უეცრად ჩვენს უმთავრეს საზრუნავად აქცია. souci majeur. concerns that we had about our situation in the world. უკანასკნელ მძევლებს 444 დღეს გაათავისუფლებენ.
სტუდენტებისთვის მხარდაჭერის გამოხატვით ხომეინი ამ საქმეს რევოლუციის მეორე მოქმედებად, ახალი რეჟიმის ერთ-ერთ მთავარ მითად და მიზეზად აქცევს, რის გამოც მის ქვეყანასა და შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობა შეწყდა. იქმნება ახალი შუა აღმოსავლეთი. ამიერიდან ძველებურად აღარაფერი იქნება. ერთი მხრივ თეირანის და მეორე მხრივ ვაშინგტონისა და თელ-ავივის ამბიციები და ინტერესები მალე ერთმანეთს შეეჯახება, რაც დიდ აურზაურს გამოიწვევს. ლიბანი 1982 წლის 6 ივნისი. ამ დღეს ისრაელის 90,000 ჯარისკაცი 1300 ტანკით და 1500 სატრანსპორტო საშუალებით ლიბანს იპყრობს. ეს არის ქვეყანა, რომელსაც არანაირი შეხება არ აქვს ირანს, ისრაელსა და შეერთებულ შტატებს შორის შექმნილ დაპირისპირებასთან. მრავალწლიანი სამოქალაქო ომით დაუძლურებული ლიბანი რეგიონალური ბრძოლის ველი ხდება. სირიას ქვეყნის ერთი ნაწილი აქვს დაკავებული, აღმოსავლეთით. სამხრეთით მას პალესტინის განმათავისუფლებელი ორგანიზაცია ეპატრონება. ისრაელის წინააღმდეგ მომაკვდინებელი რეიდების დასაწყებად პალესტინის ორგანიზაციამ ეს ზონა თავის ოპერატიულ ბაზად აქცია. 1982 წლის 6 ივნის თელ-ავივი იწყებს ოპერაცია სახელწოდებით მშვიდობა გალილეაში. მისი მიზანი მკვეთრად განსაზღვრულია. ლიბანის სამხრეთზე კონტროლის მოპოვება და არაფატის ფიდაების პარტიზანული ოპერაციების შესაჩერებლად ტერიტორიის გაწმენდა. ჩვენ აქ მოვედით, რათა დავამარცხოთ და გავანადგუროთ ტერორისტული ორგანიზაციები, რომლებიც უკვე წლებია ჩვენს ხალხს ანადგურებენ. ეს არის ჩვენი მიზანი. შეტევას არიელ შარონი ხელმძღვანელობს, რომელიც ახლახან დაინიშნა თავდაცვის მინისტრად. ისრაელის მკვეთრთა დიდი ნაწილის თვალში ის გმირია. 1948 წელს ებრაული სახელმწიფოს დაარსების დღიდან არიელ შარონს ქვეყნის მიერ მოპოვებულ ყველა გამარჯვებაში მიუძღვის წვლილი. შევალთ და მალევე დავტოვებთ ტერიტორიას. იქ გაჩერების არანაირი ინტერესი არ გვაქვს. რადგან ეს ჩვენი სამშობლო არ არის, იმ ქვეყნის 1 კვადრატული სანტიმეტრიც არ გვინდა. თავარი იყო ტერორისტებს უკან დაეხიათ. ეს ძირითადად პალესტინის განმათავისუფლებელი ორგანიზაციის წევრებს ეხებოდათ. მათ იმ ხაზისკენ უნდა დაეხიათ, საიდანაც ვერ გვესროდნენ. გავრცელდა ჭორები, თითქოს ქვემეხი ჰქონდათ, ლონდგომი, რომელიც შორ მანძილზე დაახლოებით 40 კილომეტრზე ისროდა. ამგვარად საჭირო იყო ისინი საზღვარს მინიმუმ 40 კილომეტრით მაინც მოშორებოდნენ. ასეთი იყო გეგმა. ერთ კვირაზე ნაკლებ დროში შარონი გადაჭარბებით ასრულებს საწყის გეგმას. მისი არმიის წინსვლა თავბრუ დამხვევია. ეს ოპერაცია კი არა რაღაც გაცილებით მნიშვნელოვანი იყო. შარონი სულ უფრო წარმატებით მიიწევდა ჩრდილოეთისკენ. იმდენად წარმატებით, რომ უკვე ბეირუთს უახლოვდებოდით. თეირანში ყველა თავზარდაცემულია. ისრაელის ჯარების სვლა ლიბანის დედაქალაქისკენ შუა აღმოსავლეთში რადიკალურ ცვლილებებს ახდენს. ხომეინი ფიქრობს, რომ ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს, მაგრამ რისი გაკეთება შეიძლება? სადამ ჰუსეინის მიერ 1980 წლის სექტემბერში წამოწყებულ ეგრეთ წოდებულ ირან-ერაყის ომში ჩათრეულ ახალგაზრდა ისლამურ სახელმწიფოს 8 ხანგრძლივი წლის განმავლობაში მოუწევს გადარჩენისთვის ბრძოლა. შესაბამისად, ირანელ ლიდერს ლიბანში ისრაელის წინააღმდეგ კიდევ ერთი ფრონტის გასახსნელად სახსრები არ გააჩნია. თავისი გადაწყვეტილების გასამართლებლად ხომეინიმ განაცხადა, რომ გზამ, რომელსაც იერუსალიმში მივყავართ, ქარბალაზე უნდა გაიაროს. ეს სტრატეგიული გადაწყვეტილების გამოხატვის რელიგიური მეთოდია, რომელიც ყველაფერს თავის ადგილზე აყენებს. ირანის ძლიერი სურვილი მონაწილეობა მიიღოს იერუსალიმის გათავისუფლებაში, ხოლო მას შემდეგ განხორციელდება, რაც ირანის სადამ ჰუსეინს დაამარცხებს და ქარბალასკენ გზას გააგრძელებს.
ბეირუთის დასავლეთ ნაწილში, რომელსაც არაფატი და მისი ჯარების მეთაურები აფარებენ თავს, მასობრივი დაბომბვები მიმდინარეობს. ქალაქის ერთი ნაწილი განადგურებულია. დაღუპული ათასობით ადამიანი, ძირითადად სამოქალაქო პირები. 1982 წლის 20 აგვისტოს ისრაელის ალყა იხსნება. იასირ არაფატი უკანასკნელად შედის ბეირუთში მდებარე შტაბ-ბინაში. დამარცხებული არაფატი ლიბანს ტოვებს და თავის 10,000 ფიდაისთან ერთად ტუნისში მიდის. მათ მალე საერთაშორისო ძალები ჩაინაცვლება, რომელიც ძირითადად ამერიკელი და ფრანგი ჯარისკაცებით იქნება დაკომპლექტებული და ლიბანის დედაქალაქის უსაფრთხოებას დაიცავს. შარონისა და პრემიერ-მინისტრ მენახემ ბეგინისთვის პალესტინის საკითხი მოგვარებულია. შესაბამისად შეუძლიათ გაუმჟღავნებელი სურვილის განხორციელებაზე, ლიბანის ტრანსფორმაციაზე გადავიდნენ. მათ სურთ მრავალრელიგიური ქვეყანა ქრისტიანულ სახელმწიფოდ აქციონ, რომელიც მარიონეტების უმცირესობის მიერ იქნება მართული. ეს იქნება ძლევამოსილი და რაც მთავარია მოკავშირე სახელმწიფო. მაგრამ ასეთი ქმედებით, ისინი თავის დაუნებურად სხვა ლიბანური საზოგადოების ყურადღებას იქცევენ. კერძოდ, ქვეყანაში ყველაზე მრავალრიცხოვანი შიიტური საზოგადოების ყურადღებას. ლიბანის სამხრეთ ნაწილში შიიტები მშვიდობიანად ცხოვრობდნენ. მათი პოლიტიზირება მხოლოდ მას შემდეგ მოხდა, რაც მეზობელი პალესტინელები ისრაელს დაესხნენ თავს და ისრაელმა საპასუხოდ მათი დაბომბვა დაიწყო. ძირითადად ლიბანის აღმოსავლეთ და სამხრეთ ნაწილებში დამკვიდრებულმა შიიტებმა საკუთარ თავზე იწვნიეს ჯერ შემოსევა და ახლა უკვე ისრაელის ოკუპაცია. ბევრმა მათგანმა საბოლოოდ გადაწყვიტა იარაღი აიღო და ბრძოლაში ჩაბმულიყო. 1982 წელს დარწმუნებული ვიყავი, რომ ისრაელი მტერი იყო და პალესტინის საკითხს ვუჭერდი მხარს. Je me considérais de ce camp. მაშინ ნაიმ ქასემი 29 წლის იყო. ბეირუთელი ქიმიის მასწავლებელი შიიტურ ორგანიზაციას ისლამისტური სწავლების ასოციაციების კავშირს ხელმძღვანელობს. ჩვენთვის იმამი ხომეინის იდეები სავსებით მისაღები იყო. ისლამისტური დაჯგუფებები ერთად შევიკრიბეთ, მოვილაპარაკეთ და ირანში წავედით, რათა ჩვენი მზადყოფნა გამოგვეთქვა. იმასთან დაკავშირებით, რომ იმამი ხომეინი ჩვენი სულიერი მოძღვარი გამხდარიყო. მალე მისგან Et il nous a donné sa bénédiction. კურთხევაც მივიღეთ. ამ შემოთავაზებას ხომეინი დიდი ინტერესით ხვდება. ამგვარად ის ებრაულ სახელმწიფოსთან დაახლოებას შეძლებს და ახალი მოკავშირეების დახმარებით უფრო იოლად დაამარცხებს მას. ასოციაციას ძველი და საკმაოდ ღრმა კავშირები აქვს ლიბანელ შიიტებთან. ირანში რევოლუციის ლიდერთა უმრავლესობა, რომლებსაც ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ საკმაოდ მაღალი თანამდებობები შეხვდათ, სწორედ ლიბანში იყვნენ გამოცრთობილნი. მათ ღრმა კავშირები ჰქონდათ შიიტურ ლიბანურ დაჯგუფებებთან. სამხრეთ ლიბანში შიიზმი გაცილებით ძველია ვიდრე ირანული შიიზმი. 1982 წლის ზაფხულში ხომეინისთან შეთანხმებით ლიბანელი შიიტების ხელმძღვანელი პირები ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილში, ბექაას ხეობაში მდებარე ქალაქ ბაალბეკში ისრაელის წინააღმდეგ ბრძოლის ახალ ორგანიზაციას ქმნიან. ეს გახლავთ ლიბანის ისლამური წინააღმდეგობის მოძრაობა, რომელიც 3 წლის შემდეგ 1985 წლიდან ჰეზბოლას სახელწოდებას მიიღებს. ამ ეტაპზე მისი მიზნები გასაიდუმლოებულია.
თავიდან ჩვენი წინააღმდეგობის მოძრაობის შექმნის საკითხი საიდუმლოდ უნდა დარჩენილიყო, რათა ეფექტურად მუშაობის და განვითარების შესაძლებლობა გქონოდა. ამიტომ კონფიდენციალურობის დაცვა აუცილებელი იყო. ჩვენ საიდუმლოდ უნდა გვემოქმედა, რომ მოგვიანებით პოლიტიკური არსებობის შანსი გაგვჩენოდა. ეს ჩვენი თავდაცვისა და ექსპანსიის ერთადერთი საშუალება იყო. თავიდან ჰეზბოლას სამხედრო მიზნები ამოძრავებდა. მისი მთავარი მიზანი იარაღის და არამხოლოდ იარაღის, ნებისმიერი საშუალების გამოყენებით ოკუპაციის დაძლევა და ისრაელის ლიბანიდან გაგდება იყო. ამ ახალი ორგანიზაციის დასახმარებლად 1982 წლის ზაფხულში ირანი ბექააში რევოლუციის რამდენიმე ასეულ მებრძოლს აგზავნის. ეს ადამიანები ელიტურ კორპუსს წარმოადგენენ, რომელიც ისლამური სახელმწიფოს დაარსებისთანავე შეიქმნა და ქვეყნის დაცვა ევალება. უშუალოდ წინამძღოლის დაქვემდებარებაში მყოფი მებრძოლები რეჟიმის პრეტორიანულ გვარდიას ქმნიან. ირანს დახმარებას ვერ ვთხოვდით, ვერც რევოლუციის გვარდიელებს. ლიბანელების ან პალესტინელების ნაცვლად ისრაელს ვერავინ დაამარცხებდა. ჩვენ მხოლოდ დახმარება გვინდოდა, მეტი არაფერი. რადგან იმ პერიოდში ისრაელის წინააღმდეგ მებრძოლ განმათავისუფლებელ ძალებს მხარს არავინ უჭერდა. ელიტური კორპუსის ეს სამხედროები არ იბრძვიან. ისინი იარაღით, თანხებითა და მუშახელით მომარაგებაზე ზრუნავენ. მათი ყოფნა სხვა ქვეყნის დახმარების მიღებას გულისხმობს, რომლის არმიას ლიბანის ეს ნაწილი, სირია აქვს დაკავებული. ბექააში მისასვლელად ამ ადამიანებს დიქტატორი ჰაფეზ ალ-ასადი ეხმარება, რომელიც ისრაელის შეუპოვარ მოწინააღმდეგედ გვევლინება. პასდარანების გაგზავნით, ხომეინი თანამშრომლობას იწყებს, რომელიც სტრატეგიული აღმოჩნდება მომავალი 10 წლეულების განმავლობაში. საუბარია სირიასთან პარტნიორობაზე. მათ ჰეზბოლას ფეხზე წამოყენებასა და ასადთან ალიანსის შექმნაზე დაიწყეს მუშაობა. ისინი ასადს ნავთობს თავაზობდნენ. ამაში ფულს ხარჯავდნენ და ფიქრობდნენ, რომ ეს ეგრეთ წოდებული სიღრმისეული სტრატეგია იქნებოდა. მათ სურდათ ხელთ ჰქონოდათ ინსტრუმენტები, რომლითაც ისრაელს დაემუქრებოდნენ. რაც შესაბამისად ამერიკისადმი მუქარასაც გულისხმობდა. თუ დაგვარტყამთ, ჩვენგან საპასუხო დარტყმას მიიღებთ. ჰეზბოლას შექმნით მათ ერთდროულად დაარტყეს ისრაელს და შეერთებულ შტატებს ლიბანში. ვერ გეტყვით, თავიდანვე რამდენად იცოდნენ, რომ ეს მათი ყველაზე ბრწყინვალე გამარჯვება გახდებოდა. მაგრამ ვფიქრობ, გარკვეული მიზნები დასაწყისშივე დაისახეს. მათი სურვილი იყო დროთა განმავლობაში ჰეზბოლა პოლიტიკური პარტია გამხდარიყო, ლიბანსა და შუა აღმოსავლეთში გაბატონებულიყო და ამისთვის ყველაფერს გააკეთებდნენ. ეს არის კავშირის ჭეშმარიტი სისტემა, რომელიც ბექაას ხეობაში იბადება. სირიასთან პაექრობაში ირანის მიერ ამუშავებული სისტემა. სისტემა, რომელიც უცნობ პოლიტიკურ ობიექტს, ჰეზბოლას ქმნის. სისტემა, რომელიც მოგვიანებით შუა აღმოსავლეთში მთავარ ღერძს წარმოშობს და ეს იქნება ირანი, სირია, ჰეზბოლას ღერძი. თუმცა ამ ეტაპზე აღნიშნული სისტემის წარმოშობის შესახებ არავინ იცის, არც ამერიკამ და არც ისრაელმა. დეირ კანონი 1982 წლის 11 ნოემბერი. დეირ კანონი, ლიბანის სამხრეთი, ისრაელის საზღვართან 10 კილომეტრში. 6 საათსა და 30 წუთზე ასაფეთქებელი ნივთიერებებით დატვირთული თეთრი ფერის პეჟო სოფელს ტოვებს და რეგიონის ყველაზე დიდი ქალაქის ტვიროსისკენ მიემართება. საჭესთან 18 წლის ახალგაზრდა, ჰეზბოლას წევრი აჰმად ქასირიზის.
შაჰიდი აჰმად ქასირი ბავშვობიდან გულჩათხრობილი, ღვთისმოსავი ადამიანი იყო. უსამართლობის პირისპირ ვერასდროს ჩუმდებოდა და კომპრომისზე ვერასდროს წავიდოდა. საუდის არაბეთში ცხოვრობდა, მაგრამ როგორც კი ისრაელში შეიჭრნენ, მაშინვე ლიბანში დაბრუნდა. ჩვენმა ბიძამ მისი შეკავება სცადა და უთხრა, რომ ომის პერიოდში აქ არაფერი ესაქმებოდა, მაგრამ მან უპასუხა: კარგად ვიცი, რაც უნდა გავაკეთო. სულ რამდენიმე წამში ეს უცნობი მამაკაცი ისრაელის წინააღმდეგ შიიტების ბრძოლის ლეგენდარული გმირი ხდება. ასეთებს აქ შაჰიდებს უწოდებენ, წინააღმდეგობის მოძრაობის წამებულებს. ისეთ ქმედებას ჩაიდენს, რაც ლიბანში არავის ჩაუდენია. ეს ერთდროულად რელიგიური და პოლიტიკური ქმედებაა. 1982 წელს ვთვლიდით, რომ ისრაელთან დაპირისპირება ჩვენთვის ხელსაყრელი იყო და ასე უნდა გაგრძელებულიყო. ინიციატივა უნდა გამოგვეჩინა და განსხვავებული ქმედება, წამებულის ქმედება ჩაგვედინა. წამებულის კულტი შიიზმის დასაბამიდან მოდის. მე-7 საუკუნეში იმამი ჰუსეინი და მისი კომპანიონები ქარბალაში, ამჟამინდელ ერაყში დახოცეს. ეს გახდა ძმათაშორისი ბრძოლა წინასწარმეტყველი მუჰამედის მემკვიდრეობის გასაგრძელებლად. ღონისძიება, რომელიც ყოველწლიურად აღინიშნება, შიიზმის საფუძველს წარმოადგენს. უსამართლობისა და კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლაში მსხვერპლის გაღება შიიტური ცნობიერების შემადგენელი ნაწილია. ლიბანში შიიტების მობილიზაციის დროსაც სწორედ ეს იყო უმთავრესი ამოცანა. ეს უბრალოდ სამხედრო საკითხი კი არა, ხედვის დოქტრინაა. მისი მიზანი ოკუპაციის წინააღმდეგ ბრძოლა გახლდათ და წამების ოპერაციები რეგიონში ბრძოლის ახალ, უცნობ ფორმას წარმოადგენდა. 1982 წლის 11 ნოემბერი, დილის 7 საათი. აჰმად ქასირი ტვიროსის მთავარ გამზირზე მოძრაობს. ყოველგვარი ყოყმანის გარეშე ის სიჩქარეს უმატებს და თავისი მანქანით რეზიდენციის შენობას ეჯახება. ლიბანის სამხრეთ ნაწილში არსებული ისრაელის არმიის შტაბი განადგურებულია. 7 სართულიანი შენობა ნანგრევებად არის ქცეული. თავდასხმის დროს რომელ სართულზე იმყოფებოდი? მე-5-ზე. საპირფარეშოში ვაპირებდი გასვლას და უეცრად აფეთქების ხმა გაისმა. ვგრძნობდი, რომ ყველაფერი ინგრეოდა. მეც ნანგრევების ქვეშ აღმოჩნდი. ყვირილი დავიწყე, რომ ვინმეს ჩემი ხმა გაეგონა. დაახლოებით 1 საათის შემდეგ ჩემი ამოყვანა მოახერხეს. იმ დროს ტვიროსში ვიყავი, საკიდლებზე. იგივე გზით ვბრუნდებოდი, როგორც ყოველთვის. მაგრამ ებრაელებს გზა ჰქონდათ გადაკეტილი. ეს კადრები ცხოვრებაში არასდროს დამოვიწყდება. ცეცხლი ჯერაც არ ჩამქრალიყო და ყველაფერი იწვოდა. ყველაფერი. და ჩვენ ვამაყობდით, რომ ძლივს რაღაც მოხდა. დამპყრობელმა დანაკარგი განიცადა. ხალხი დაიღუპა და ამით კმაყოფილები ვიყავით. გვაინტერესებდა ვინ გაბედა ამის გაკეთება. არ ვიცოდი, რომ ეს ჩემი ძმა აჰმადი იყო. ეს მომენტი არასდროს დამოვიწყდება. ეს ნამდვილი ხოცვა-ჟლეტაა, რომელსაც 91 ისრაელელი ჯარისკაცის და 15 ლიბანელი პატიმრის სიცოცხლე ეწირება. არიელ შარონი დაბნეულია. ვერ ხვდება, როგორ შეიძლებოდა მსგავსი რამ მომხდარიყო, როცა მისი ერთადერთი მტერი, პალესტინის განმათავისუფლებელი ორგანიზაცია 2 თვის წინ გაანადგურეს. ამ თავდასხმას შეიძლებოდა ტერორისტული ხასიათი ჰქონოდა. როგორ შეაფასებდით პალესტინის განმათავისუფლებელი ორგანიზაციის დღევანდელ მდგომარეობას ლიბანში?
ამ კონკრეტულ შემთხვევაში არ ვიცით, რამდენად გვაქვს საქმე ტერორისტულ აქტთან. ამას საგამოძიებო კომისია დაადგენს. უნდა დავრწმუნდეთ, რომ პალესტინის განმანთავისუფლებელი ორგანიზაცია, რომელიც გავანადგურეთ, აღორძინებას ვეღარ შეძლებს. עכשיו צריך לוודא שהיא לא תחזור ותקום על רגליה. სამი კვირის შემდეგ საგამოძიებო კომისია დასკვნას, რომ ეს აფეთქება გაზის გაყვანილობამ გამოიწვია და შესაბამისად უბედური შემთხვევა იყო. ფაქტების ამ გამოუგნებელ ვერსიაში ოფიციალურად ეჭვი არასდროს შეუტანიათ. ამგვარად ხაზი გაესვა ისრაელის სპეცსამსახურების სიბრმავეს, რომელსაც მაშინ წარმოდგენა არ ჰქონდა, რა ხდებოდა ბექაას ხეობაში. On n'avait pas d'information en temps réel. რეალურ დროში ინფორმაცია არ გვქონდა. შეგვეძლო მხოლოდ რეტროსპექტივაში განგვეხილა მოვლენები. მხოლოდ ის ვიცოდით, რომ არსებობდნენ რელიგიური მსახურები, რომელთა ვინაობა ჩვენთვის ცნობილი არ იყო. ისრაელის საზღვრებს შიგნით უნდა განვახორციელოთ იერიში. ისრაელი ჯერ ცოცხალია. ერთადერთი ღმერთი არსებობს, ხომეინია ჩვენი ლიდერი. გამარჯვება ისლამს. სიკვდილი ისრაელს. შოკში ჩავვარდი, როცა ლიბანში მცხოვრები შიიტების შესახებ კვლევა დავიწყე. მეტისმეტად იმედგაცრუებული დავრჩი. ამ თემასთან დაკავშირებით ვერანაირი დოკუმენტი ვერ ვიპოვე. ბევრი არაფერი ჰქონდათ, არც აკადემიურ სამსახურში. ძალიან ცოტა რამ. ლიბანში მყოფი საერთაშორისო ძალები თავის ამერიკელ და ფრანგ ჯარისკაცებთან ერთად ისეთივე მიუხვედრელები არიან, როგორც მთლიანად ისრაელის არმია. 1983 წლის 23 ოქტომბერს, თითქმის 1 წლის თავზე, მათზეც მსგავსი თავდასხმა ხდება. ენით აღუწერელი ძალადობით. ბომბმა მთლიანად დაანგრია 4 სართულიანი შენობა, სადაც დილის 6 საათზე 200 მეზღვაურს ეძინა. ამერიკელები 241 ჯარისკაცს კარგავენ. ამავე პერიოდში კამიკაძე თავს იფეთქებს საფრანგეთის ჯარების შტაბში, დრაკარის შენობაში, რასაც 58 ადამიანის სიცოცხლე ეწირება. ორმაგი ოპერაცია, რომელზეც პასუხისმგებლობას ისლამური ჯიჰადის საიდუმლო მოძრაობა აცხადებს, აშკარად ჰეზბოლას და ირანს უკავშირდება. ფიქრობ, ბევრი ელემენტი მიუთითებს იმაზე, რომ ირანელებმა ამ საქმეში მთავარი როლი შეასრულეს. რამე მინიშნებები თუ გაქვთ პასუხისმგებლობასთან დაკავშირებით? დიახ, გვაქვს. მაგრამ დანამდვილებით ვერაფერს ვეთქვით, სანამ ბოლომდე დარწმუნებული არ ვიქნები. მხოლოდ ერთი რამის თქმა შემიძლია. ეს არის ტერორიზმის ვერაგი სახე. საერთაშორისო ტერორიზმის. ამერიკის დაზვერვის სამსახურმა შეძლო გადაეღო შეკრება, რომელზეც ჰეზბოლას ერთ-ერთი დამფუძნებელი ირანის ელჩი სირიაში ასეთი ოპერაციის ორგანიზებას მოითხოვდა. ამერიკის დაზვერვას ეს მტკიცებულებები არასდროს გაუსაჯაროებია. წარსულში მას ბევრჯერ დაუშვია შეცდომა და ბევრი ტყუილიც უთქვამს. ამიტომ 100%-ით დარწმუნებულები ვერ ვიქნებით. საბოლოო ჯამში აღქმა რეალობად იქცა. ამერიკის შეერთებული შტატები, საფრანგეთი და სხვა სახელმწიფოები ისე მოიქცნენ, თითქოს ირანი იყო ყველაფერში დამნაშავე. ამ ახალი თავდასხმის შემდეგ ჰეზბოლას შიიტების იგნორირებას ვეღარავინ შეძლებს. მათ ისრაელის და მისი მოკავშირეების პირისპირ წინააღმდეგობის მოძრაობის შექმნა უნდა. დღითიდღე იზრდება მათი მიმდევრების რიცხვი. ფანატიკოსები, რომლებსაც ღმერთის შეშლილებს უწოდებენ, თავიანთ ძრახვებს აღარ მალავენ. მათი მსველისა და კეთილის მსურველის დამსახურებით, ირანი და დედაქალაქი ბაალბექი ბრძოლას იწყებს. დაზვერვის სპეციალისტები ბექაას ხეობის ქალაქ ბაალბექს ანტიამერიკული ტერორიზმის ცენტრად თვლიან. მახსოვს, რომ ჰეზბოლა ადგილობრივი მოთამაშე იყო. ხოლო შემდეგ 1980-იან წლებში აშკარა გახდა, რომ იარაღით და ჯარისკაცებით მას ირანი ამარაგებდა.
en armes et en hommes. მძევლები ლიბანიდან ირანში მიხავდათ. Des otages allaient du ერთი Liban სიტყვით ეს იყო პოლიტიკური მხარდაჭერა, რომლის დახმარებით soutenu politiquement. ორგანიზაცია ფენომენალურ მნიშვნელობას იძენდა. So this was an emerging phenomenon. ირანელებმა თავიდანვე გააცნობიერეს, რომ შეიარაღებული მილიცია ადგილობრივი მოსახლეობის მხარდაჭერის გარეშე ვერ შეიქმნებოდა. ირანელებმა აშენეს ის, რასაც კონტრსაზოგადოებას ვუწოდებ. ლიბანის ნორმალური საზოგადოების გვერდით არსებობდა სხვა საზოგადოება, ჰეზბოლას საზოგადოება. ბავშვი დაიბადებოდა თუ არა, ჰეზბოლას ბაგაში მიჰყავდათ. შემდეგ ჰეზბოლას სკოლაში, შემდეგ ჰეზბოლას სკაუტების მოძრაობაში, შემდეგ ჰეზბოლას ლიცეუმში და ბოლოს ეს ადამიანი ჰეზბოლას წევრი ხდებოდა. ორ წელიწადში ისრაელის 600 მკვიდრი დაიღუპა. ეს იყო საფასური, რომლის გადახდისთვის ბევრი ვერ იქნებოდა მზად. ისრაელის არმიას ლიბანში ყოველდღიურად სულ უფრო მეტი წინააღმდეგობა ექმნება. 1985 წლის 6 ივნის შეჭრიდან 3 წლის თავზე ისრაელი ქვეყანას ტოვებს, მაგრამ სამხრეთ ნაწილში უსაფრთხო ზონას ინარჩუნებს, რაც ლიბანის ტერიტორიის 10%-ს წარმოადგენს. ის აქ კიდევ 15 წელი დარჩება, 2000 წლამდე. ეს პირველი, ნაწილობრივი უკანდახევა ებრაული სახელმწიფოსთვის უდიდესი მარცხია და მომცირებელი მარცხი. ხოლო ჰეზბოლასთვის პირველი გამარჯვება. შიიტური ორგანიზაცია პირველად იღებს პასუხისმგებლობას ტვიროსში ისრაელის შტაბის განადგურებაზე. აჰმად ქასირი შაჰიდად ცხადდება. ტერაქტის დღე 11 ნოემბერი წინააღმდეგობის მოძრაობის წამებულთა ხსენების ოფიციალური დღე ხდება. Alors 1989 წლის ივნისში, როცა აიათოლა ხომეინი გარდაიცვალა, მისი მემკვიდრეობა ისეთი ცოცხალია, როგორც არასდროს. შიიტურ თეოკრატიას, რომელიც მან 10 წლის წინ დააფუძნა, ფესვები უკვე მყარად აქვს გადგმული. ხოლო ბრძოლა, რომელიც ისრაელისა და ამერიკის წინააღმდეგ ჰეზბოლას დახმარებით წამოიწყო, ახალ შუა აღმოსავლეთს წარმოშობს. საინტერესოა, რას უპირებენ წინამძღოლის ამ დანატოვარს მისი მემკვიდრეები. დაუსრულებელი ომი. ირანი, ისრაელი, ამერიკის შეერთებული შტატები. დიალოგი თუ ომი. მეორე ნაწილი. $1991 წლის 27 თებერვალი. ამერიკული არმია იმარჯვებს ერაყში, რომელმაც 7 თვით ადრე ქუვეითი დაიპყრო. სპარსეთის ყურის ამ პირველ ბრძოლაში გამარჯვებულ ვაშინგტონს ეჭვი-არეპარება, რომ ირანში ისეთ პროცესს დაიწყებს, რაც მთელ შუა აღმოსავლეთში კიდევ ერთ დიდ მღელვარებას გამოიწვევს. ქუვეითი თავისუფალია. ერაყის არმია დამარცხდა. ჩვენი სამხედრო მიზნები მიღწეულია. პრეზიდენტ ჯორჯ ბუშისთვის ქუვეითის გათავისუფლება გაცილებით ამბიციური პოლიტიკის პირველი ეტაპია. მას ახალი შუა აღმოსავლეთის შექმნა უნდა. ზომიერი რესპუბლიკელი, მეორე მსოფლიო ომის ყოფილი მებრძოლი.
ცენტრალური სადაზვერვო სააგენტოს დირექტორი და შემდეგ ვიცე-პრეზიდენტი. ბერლინის კედლის დაცემისა და საბჭოთა სივრცის დაშლის შემდეგ მსოფლიოში უძლიერესი მონოპოლარული სახელმწიფოს მეთაურია. ერაყში გამარჯვების შემდეგ სურს, რომ ნავთობით მდიდარი სპარსეთის ყურე ყველაზე სტრატეგიული და საიმედო ადგილი გახდეს ამერიკელთა ინტერესებისთვის. მადრიდი 1991 წლის 30 ოქტომბერი. მაგრამ ამ მიზნის მისაღწევად ბუშმა ისრაელ-პალესტინის კონფლიქტის საკითხი უნდა მოაგვაროს, რომელიც მთელი შუა აღმოსავლეთის სტაბილურობას უქმნის საფრთხეს. სამშვიდობო კონფერენცია, რომელიც მადრიდში საზეიმოდ იხსნება, ამ პროცესის დაწყების წინაპირობას ქმნის. მადრიდში უნდა დანგრეულიყო სტერეოტიპი იმასთან დაკავშირებით, რომ ისრაელსა და არაბებს შორის პირდაპირი დიალოგი შეუძლებელია. ეს გახლავთ მიზანი. დაიწყო ორმხრივი მოლაპარაკებები ისრაელსა და იორდანია-პალესტინის დელეგაციებს შორის, ისრაელი და სირია, ისრაელი და ლიბანი. ჩვენ ხელი შევუწყეთ მრავალმხრივი დისკუსიების დაწყებას ისრაელსა და არაბებს შორის ურთიერთობის გასაღრმავებლად. სპარსეთის ყურეში თავისი პაქს ამერიკანას გასატარებლად პრეზიდენტი ბუში ყველა სიბარებს, ვისაც შეუძლია გავლენა მოახდინოს ისრაელ-არაბულ კონფლიქტზე. ევროპელები, საბჭოელები, მაღრიბისა და შუა აღმოსავლეთის მმართველები, ყველანი აქ არის, ყველა. შეკრებას მხოლოდ ერთი ქვეყანა არ ესწრება, ირანის ისლამური რესპუბლიკა. ჭეშმარიტი მიზეზი, რის გამოც ირანი იმ კონფერენციაზე არ მიუწვევიათ, მძევლების საყვანით მიღებული ტრავმა გახლდათ. ასეთი რამის მოშუშება ყოველთვის რთულია. 1979 წელს მძევლების საყვანის გამო ირანის მიმართ სიძულვილი ამერიკული პოლიტიკის შემადგენელი ნაწილი გახდა. ვერავინ წარმოიდგენს, რამდენად ძლიერია ეს სიძულვილი. როცა ირანზე საუბარს ვიწყებთ, ყველა სწორედ ეს ფაქტი ახსენდება. გვინდოდა ის კონფერენცია ყველაზე უნივერსალური გამოსულიყო, მაგრამ რამდენადაც მახსოვს, ირანელების მიპატიჟება აზრადაც არ მოგცვლია. შეერთებული შტატები თავისი სუპერ შესაძლებლობებით დიდი სატანა იყო. და კონფერენცია იმისთვის ჩატარდა, რომ მცირე სატანასთან, ისრაელთან მშვიდობა დაემყარებინა. ფიქრობ, ირანი ამ კონფერენციის იდეასაც კი ფუნდამენტურად ეწინააღმდეგებოდა და შესაბამისად, სულაც არ შეწუხებულა იმ ფაქტით, რომ არ მიიწვიეს. ირანის ახალი მმართველები ქვეყნისადმი ასე დამოკიდებულებას არ ეთანხმებიან. 1989 წელს ხომეინის გარდაცვალების შემდეგ ქვეყანა სათავეში ისლამური რევოლუციის ორი ფიგურა უდგება. აიათოლა ალი ხამენეი ახალი სულიერი მოძღვარია. თავისი წინამორბედის ერთგული მოწაფე მის უკომპრომისო ხაზს აგრძელებს. რესპუბლიკის პრეზიდენტის სავარძელს ჰაშემი რაფსანჯანი იკავებს. ეს მდიდარი ბიზნესმენიც ძალიან ახლოს იყო ძველ წინამძღვართან. ის პრაგმატული, რეალისტი ადამიანია. სპარსეთის ყურის ომის პერიოდში ორივემ ნეიტრალიტეტი აირჩია ამერიკასთან მიმართებაში. იმ ომში ირანელები შეერთებულ შტატებს სადამ ჰუსეინის წინააღმდეგ ბრძოლაში დაეხმარნენ. საჰაერო გზა გახსნეს და ამერიკელებს ირანის საჰაერო სივრცის გამოყენების უფლება მისცეს. ამგვარად ირანელებმა მხარი დაუჭირეს შეერთებულ შტატებს. ისინი ფიქრობდნენ, რომ ომის დამთავრების შემდეგ ეს დახმარება დაუფასდებოდათ და მათაც ჩართავდნენ სისტემაში. ისლამური რესპუბლიკისთვის იზოლაციიდან გამოსვლა სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს. ქვეყანა გაკოტრებული და აოხრებულია. 1980-1988 წლებში ის თავს აღწევს დაუმთავრებელ ომს ერაყის წინააღმდეგ. ეს იყო გამანადგურებელი ომი, რომელმაც 500,000 ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. ომი, რომელმაც მოუშუშებელი ტრავმები დატოვა და კინაღამ რეჟიმიც შეიწირა. ახლა სტაბილურობა, როგორც საზღვრების დაცვაზე, ასევე ქვეყნის მოდერნიზაციაზეა დამოკიდებული. რაფსანჯანის პრიორიტეტი აღმშენებლობა იყო. რადგან ფიქრობდა და ჩემი აზრით მართალიც იყო, რომ ყველაზე მთავარი განადგურებული ეკონომიკის აღმშენებლობა გახლდათ.
ამიტომ ურთიერთობების ნორმალიზება დაიწყო ყველასთან. ვისთანაც შეეძლო, მაგალითად შეერთებულ შტატებთან. იმ პერიოდში ირანში ორი სკოლა არსებობდა. პირველი ხალხს ასწავლიდა, რომ ამერიკელების ნდობა არ შეიძლებოდა. რომ ისინი ფარისევლები იყვნენ და ყველას ატყუებდნენ. მეორე კი რაფსანჯანის სკოლა აცხადებდა, რომ დასაკარგი არაფერი იყო და თუ კეთილინების გამოხატვის მიუხედავად არაფერი შეიცვლებოდა, ყველა გაიგებდა, რომ ყველაფერი ამერიკელების ბრალია და არა ირანელების. ირანელი მმართველებისთვის მადრიდის საქმე იმის მტკიცებულებაა, რომ ამერიკელებს კავშირის აღდგენა არ უნდათ. ძირს ამერიკა! ნუ თუ მათი ინტერესების წინააღმდეგაა მიმართული პაქს ამერიკანაც, რომლის მთავარი მიზანი ისრაელის და არაბების შერიგებაა. არ ამგონია მადრიდის შემდეგ მხოლოდ ის დაესკვნათ, რომ ამერიკელების ნდობა არ შეიძლება. მათ ალბათ არც მანამდე ენდობოდნენ. უბრალოდ მიხვდნენ, რომ თუ თამაში არ ჩაერთვებოდნენ, მათი იგნორირება მოხდებოდა. ხოლო თუ რეალური პრობლემების შექმნას მოახერხებდნენ ამ შემთხვევაში, მათ ამერიკა სათანადოდ მოექცეოდა. ტრანსნაციონალურმა სახელმწიფოებმა და მათმა დამქაშებმა რეგიონში ოცნება უნდა შეწყვიტონ. ისინი ვერ შეძლებენ ირანში დესტაბილიზაცია მოახდინონ და პარალელურად დანარჩენ რეგიონში სტაბილიზაცია შეინარჩუნონ. ეს მხოლოდ ილუზიაა და სხვა არაფერი. აიათოლა ხამენეი მოქმედებაზე გადასვლის გადაწყვეტილებას იღებს. მადრიდამდე ორი კვირით ადრე ის ცალკე აწყობს კონფერენციას, რომელიც პალესტინის მხარდაჭერის საკითხს ეძღვნება. კონფერენციას, რომლის ფილოსოფია და პროგრამა რადიკალურად უპირისპირდება ამერიკულ პროექტს. თეირანის კონფერენციის მიზანი პალესტინელთა ბრძოლის გაძლიერებაა. ირანელების და მსოფლიოს სხვადასხვა წერტილებიდან ჩამოსული მუსულმანი დელეგატების თქმით, პალესტინელები მხოლოდ ბრძოლით შეძლებენ თავის გამოჩენას. სულიერი წინამძღოლი 60-მდე მოძრაობის წარმომადგენელთა შეკრებას ახერხებს, რომლებიც იდეოლოგიური და რელიგიური თვალსაზრისით ერთმანეთისგან მკვეთრად განსხვავდებიან. მათ შორის არიან რევოლუციონერები, ნაციონალისტები და ისლამისტები. ჩვენ ხომეინის მოსაზრებები უნდა შევისწავლოთ და გავარკვიოთ, რა შეხედულება ჰქონდა შეერთებულ შტატებსა და მის ძალებზე, რომელიც ხალხს ენადგურებს და ყველანაირი პრობლემის წყარო ხდება მსოფლიოში. ყველა უარს აცხადებს შუა აღმოსავლეთში ამერიკის გაბატონებაზე, პალესტინის ოკუპაციაზე და ზოგადად ისრაელზე. ჩვენ გავაცნობიერეთ, რომ ჰამასი და ისლამური ჯიჰადი ყველაზე მოტივირებული ორგანიზაციები იყვნენ, რომლებსაც ბრძოლის გაგრძელება და ისრაელისთვის წინააღმდეგობის გაწევა შეეძლოთ. ვიცოდით, რომ პალესტინის გათავისუფლება მხოლოდ წინააღმდეგობის მოძრაობის დახმარებით შეიძლებოდა. მოლაპარაკებები და კომპრომისები გათავისუფლებას კი არ მოგვიტანდა, არამედ პალესტინის მიწების დიდი ნაწილის კონფისკაციას. ამიტომ ჰამას და ისლამურ ჯიჰადს დავუჭირეთ მხარი. სწორედ აქ, კონფერენციის დროს მყარდება მჭიდრო კავშირი ლიბანურ ჰეზბოლას, ჰამასის ისლამისტ პალესტინელებსა და ისლამურ ჯიჰადს შორის, რომელსაც თეირანში მოგვიანებით წინააღმდეგობის ღერძს უწოდებენ. ეს ღერძი მალე გახდება შეერთებული შტატებისა და ისრაელის სამიზნე. ბეირუთი 1992 წლის 17 თებერვალი. ლიბანის დედაქალაქის სამხრეთ გარეუბანში შეიტურ საზოგადოებაში გლოვაა გამოცხადებული. აქ შეკრებილი 50,000-ზე მეტი ადამიანი თავის ლიდერს დასტირის. ჰეზბოლას გენერალური მდივანი ახლახან თეირანში ჩატარებული კონფერენციის ერთ-ერთი მთავარი ფიგურა, შეიხი აბას ალ-მუსავი, ცოლთან და ვაჟთან ერთად ისრაელის არმიამ მოკლა.
ებრაულ სახელმწიფოს არასდროს მოუკლავს ასეთი დონის მმართველი შიიტური ორგანიზაციის წიაღში. უდავოა, რომ განვითარდა როგორც ჩვენი თავდაცვის უნარიანობა, ასევე მათი შეტევის უნარიანობა. ჩვენ უკეთესად შევძლებთ თავი დავიცვათ, ხოლო მათ ჩვენამდე მოღწევა გაუჭირდებათ, რადგან მათი მთავარი ორგანიზატორი აღარ არის. რა მოხდა? 1992 წლის დასაწყისში ლიბანის სამხრეთიდან ჯარისკაცების გატაცების შემდეგ ისრაელი გადაწყვეტილებას იღებს თავადაც ჰეზბოლას ცნობილი სახეების გატაცებაზე გადავიდეს და ისინი პატიმრებში გაცვალოს. ახლა მათი სამიზნე შეიხი მუსავია. 16 თებერვალს სამხედრო დაზვერვის სამსახურში ინფორმაცია შედის, რომ შიიტი ლიდერი ლიბანის სამხრეთის ერთ-ერთ სოფელში ცერემონიაზე დასასწრებად მიდის. მის გადაადგილებას სათვალთვალო დრონებით აკვირდებიან. ის სოფელში მიდის. ჩვენ კი ყველანაირ ინფორმაციას ვაგროვებთ. შესაბამისად, ზუსტად ვიცით, რამდენი მანქანით მოძრაობს. რა მანძილია მანქანებს შორის. ვინ ზის მასთან ერთად. 16 თებერვალს ნაშუადღებს. მუსავი ცერემონიაზე მიდის, როგორც ეს გათვალისწინებული იყო და ეჭვიც არ აქვს, რომ მის ნებისმიერ მოძრაობას და თვითოეულ ჟესტს ისრაელის სახელმწიფო სამსახურები აკვირდებიან. ჩვენ უმაღლესი დონის ინფორმაციას ვფლობდით და შეგვეძლო ჩვენი მთავარი სამიზნე. მუსავი ჩაგვეგდო ხელში. 3-4 თვე ლოდინი საჭირო არ იყო და ამის შესახებ ჩვენს მეთაურს მოვახსენე. გატაცების ნაცვლად ური საგი მუსავის ლიკვიდაციის გადაწყვეტილებას იღებს. მსგავსი შანსი ალბათ დიდხანს აღარ იქნება. დარტყმა სწორედ ახლა უნდა განხორციელდეს. ვერტმფრენის ეკიპაჟს ნაბრძანები აქვს ცერემონიის დატოვებამდე მოკლას შიიტთა ლიდერი. პრემიერ-მინისტრ შამირს ეძინა. შუადღისას დაიძინა და არაფერი იცოდა. 2 წუთით ადრე მას უთხრეს, ერთი ადამიანის მოკლას ვაპირებთო. ნაძირალაა? იკითხა მან. დიახ, უპასუხეს. მაშინ მიდით, რა პრობლემაა? 16 საათისთვის მუსავის მერსედესი ცეცხლის ალში ეხვევა. შეიხი, მისი მეუღლე და ვაჟი ადგილზე კვდებიან. აშკარაა, რომ ისრაელის არმიამ ჰეზბოლაზე უპირატესობა მოიპოვა. ინფორმაციის მოპოვების თვალსაზრისით, ეს ამბავი მართლაც დიდი წარმატება იყო. მაგრამ სტრატეგიული თვალსაზრისით, ნამდვილი კატასტროფა გახლდათ. ისეთი გადაწყვეტილება იქნა მიღებული. უბრალოდ, სიტყვები არ მყოფნის. ეს საკმაოდ პათეტიკურია. მუსავის ლიკვიდაციამდე დებატები არ ყოფილა. არაფერი ყოფილა. არ დასმულა კითხვა, რა შედეგს გამოიღებდა ეს ამბავი. ყველამ თანხმობა განაცხადა. მაგრამ ამ ქმედების შედეგებზე არავის უფიქრია. მათ უთხარი მომისმინეთ. საზღვარგარეთაც ხდება ტერაქტები, მაგრამ ამ ყველაფერს შედეგებიც მოსდევს. არაო, გამაჩუმეს. ერთი თვის შემდეგ 1992 წლის 17 მარტს არგენტინაში ისრაელის საელჩოს წინ მანქანა ფეთქდება. შედეგად 28 ადამიანი იღუპება და 250 მძიმედ ჩავდება. ტერაქტზე პასუხისმგებლობას ისლამური ჯიჰადი იღებს. თუმცა ისრაელში ბევრი ფიქრობს, რომ ეს ჰეზბოლას და თეირანის პირდაპირი პასუხია მუსავის ლიკვიდაციაზე. სხვებზე რომ არაფერი ვთქვა, ამ ყველაფერმა ჩემშიც ეჭვები გააჩინა. რამდენად კარგად ვიმუშავე. რამდენად კარგად შევაფასე სარგებელი და რისკები. მუსავის ლიკვიდაცია არგენტინაში მოკლული 1000-მდე ებრაელის საპირწონედ.
იქნებ შიიტი უფრო საშიში გახდა. უკვე დარწმუნებული ვიყავი, რომ მათ მშვიდობა არ უნდოდათ. მაგრამ ზოგჯერ პროცესის დაჩქარება შეგიძლია იმის მიუხედავად, რომ ამის გაკეთება არ გინდა. ამ ყველაფერმა რაღაცები განსაზღვრა. რაღაც ახლის წამოწყებას შეუწყო ხელი ჰეზბოლასთან და ირანთან ურთიერთობაში. რადგან სინამდვილეში ჩვენ პირდაპირ ირანს შევეხეთ. ისრაელის დაზვერვის სამსახურის ინფორმაციით შეიძლება სიტუაცია უარესად გამწვავდეს. ჰეზბოლას მხარდაჭერის გარდა ირანს ბირთვული იარაღის განვითარების პროექტიც აქვს. თუ ისრაელი რამეს არ მოიმოქმედებს, შეიძლება თავად ქვეყნის არსებობას შეექმნას საფრთხე. 1990-იან წლებში პირველად ისრაელმა გაარკვია, რომ ირანს ბირთვული იარაღის განვითარება უნდოდა. იმ პერიოდში მართლა პირველები ვიყავით, ვინც ეს გაიგო. იმის მიუხედავად, რომ მტკიცებულებები გქონდა, ამერიკის დაზვერვის სამსახურმა ამ ფაქტის დადგენას 2 წელი მოანდომა. ამას მერე ევროპელებიც მიხვდნენ, თუმცა მხოლოდ 2000-იან წლებში. ჩნდება ადამიანი, ვინც ამ მუქარის გამოაშკარავების მტკიცე გადაწყვეტილებას იღებს. ეს ახალი პრემიერ-მინისტრი იცხაკ რაბინი გახლავთ. 1992 წლის ივნისში ხელისუფლების სათავეში მოსვლისას არგენტინის ტერაქტიდან რამდენიმე კვირაში ის უკვე ისრაელის ისტორიის შემადგენელი ნაწილია. ბრიტანული მანდატის ქვეშ მყოფ პალესტინაში დაბადებული რაბინი 1948 წლის დამოუკიდებლობის ომში ღებულობს მონაწილეობას. 1967 წლის ივნისში ის 6-დღიანი ომის გამარჯვებული გენერალი ხდება. ამ ომის შედეგად ებრაული სახელმწიფო ხელთ იგდებს აღმოსავლეთ იერუსალიმს, მდინარე იორდანეს დასავლეთ ნაპირს, ღაზას და გოლანის მაღლობებს. ირანული ბომბის პერსპექტივის პირდაპირ რაბინი სტრატეგიულ რევოლუციას გეგმავს. პალესტინელებთან საერთო ენა უნდა გამონახოს. თუ პალესტინელები მშვიდად იქნებიან, ისრაელი დამატებით საშუალებებს გამოძებნის ირანისგან თავის დასაცავად. მათ გააცნობიერეს, რომ ამის განსახორციელებლად რეგიონში არასტაბილურობისა და ძალადობის დონე მნიშვნელოვნად უნდა შეემსუბუქებინათ და ეს ყველაფერი ისრაელ-პალესტინის ინიციატივიდან წამოვიდა. ეს იმიტომ არ მომხდარა, რომ რაბინს პალესტინელები უყვარდა ან მათთვის მეტი ტერიტორიების დათმობა უნდოდა. არა. უბრალოდ მიხვდა, რომ ეს ერთადერთი იყო, რაც ისრაელის სახელმწიფოს არსებობის, იდენტობისა და უსაფრთხოების გარანტი გახდებოდა. რაბინმა თქვა, ჩვენ არა. მან თქვა, უნდა ვიჩქაროთ. არაბულ ქვეყნებთან სამშვიდობო შეთანხმებას მივაღწიოთ და პალესტინის დოსიეზე მუშაობა მანამდე დავამთავროთ, სანამ ირანელებს ბომბი ექნებათო. ვაშინგტონი 1993 წლის 13 სექტემბერი. ეს კადრი მომენტალურად ისტორიული ხდება. რამდენიმე თვიანი საიდუმლო მოლაპარაკებების შემდეგ ყოფილი სამხედრო მეთაური იცხაკ რაბინი თეთრ სახლში ოსლოს შეთანხმებაზე აწერს ხელს იმ ადამიანთან ერთად, რომელსაც ყოველთვის ტერორისტად თვლიდა. ეს პალესტინის განმათავისუფლებელი ორგანიზაციის ლიდერი იასირ არაფატია. ისრაელის სახელმწიფოს შექმნიდან პირველად ისრაელელებსა და პალესტინელებს შორის ჭეშმარიტი სამშვიდობო პროცესი დაიწყება. აბრაამის შვილები, ისააკისა და ისმაილის შთამომავლები გაბედული პროექტის განხორციელებას იწყებენ. ახლა ყველანი მთელი სულითა და გულით ვეუბნებით მათ შალომ, სალამ, მშვიდობა. არაფატისთვის ხელის ჩამორთმევისას რაბინი ყველაზე მეტად ირანზე ფიქრობს, რომლისგანაც უკეთესად შეძლებს თავის დაცვას, რადგან ახლა პალესტინელებთან მშვიდობა სულ უფრო რეალური ხდება. მაგრამ 3 კვირის შემდეგ იორდანეს დასავლეთ ნაპირზე ისრაელის კოლონასთან ავტობუსი ფეთქდება. ტერაქტზე პასუხისმგებლობას ჰამასი იღებს. შემდეგ ისრაელის კოლონის ჯარი დგება, რომელიც ჰებრონში ნამდვილ ხოცვა-ჟლეტას აწყობს.
ისრაელში, ისევე როგორც ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ერთმანეთს ენაცვლება ტრაგედიები. ექსტრემისტები ყველა დონეს ხმარობენ, რომ სამშვიდობო პროცესს შეუშალონ ხელი. თეირანისთვის ეს ხელსაყრელი შემთხვევაა. დროა თამაში დაბრუნდეს და ისრაელის სტრატეგიის განხორციელება შეუძლებელი გახადოს. ირანის სამშვიდობო პროცესის მომხრე არასდროს ყოფილა. გულწრფელად გეტყვით. ის პირველივე დღიდან თვლის, რომ ისრაელი ცრუობს და რომ მზად არ არის პალესტინელებს უფლებები მიანიჭოს. ირანი თავიდანვე დარწმუნებული იყო, რომ ეს პროცესი მხოლოდ მანევრი იყო პალესტინელთა ოცნებების დასამსხვრევად. ირანი ამას არ დაუშვებდა. ხამენეისთვის ოსლოს შეთანხმების მიღწევა ამერიკისა და ისრაელის დომინანტობით რეგიონალური წესრიგის დამყარებას და პალესტინის საკითხისგან საბოლოოდ გათავისუფლებას ნიშნავდა. რეგიონალური წესრიგის დამყარებას, რომელიც ირანს მეორეხარისხოვან მოთამაშედ აქცევდა. ამიტომ თავისი ქვეყნის საჭადრაკო დაფის ცენტრში მოსაქცევად უზენაესი ლიდერი თვლის, რომ დროა მოქმედებაში მოიყვანოს 1991 წლის თეირანის კონფერენციაზე შექმნილი ალიანსი და პალესტინის ისლამისტური მოძრაობების ჰამასისა და ისლამური ჯიჰადის მხარდაჭერას აძლიერებს. ირანელები მხარს უჭერენ ყველაფერს, რაც ჩვენ წინააღმდეგ მუშაობს. მათ გავლენას ვგრძნობთ ღაზას სექტორში, იუდეასა და სამარიაში. ეს არის ფარული მხარდაჭერა, ფინანსური, პოლიტიკური და სოციალური კუთხით. ასევე ძლიერდება მხარდაჭერა იარაღით დახმარების მხრივაც, რომლებსაც ტერაქტების დროს იყენებენ. ვიცოდით, რომ ოსლოს პროცესის კრიტიკულ მომენტში ირანელები ისრაელის დაბომბვას ახალისებდნენ და მხარს უჭერდნენ. ეს ზუსტად ვიცოდით. ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაციით ისინი ჰამასს და ისლამისტურ ჯიჰადს პირდებოდნენ, რომ მეტი ადამიანის დახოცვის შემთხვევაში მეტ ფულს გადაიხდიდნენ და უფრო მეტს კიდევ უფრო მეტი ადამიანის განადგურებაში. დანარჩენ ისლამისტურ დაჯგუფებებთან ერთად ირანი პასუხისმგებელია საერთაშორისო ტერორიზმის შექმნაზე. გარდა ამისა, ირანი ცდილობს განავითაროს სტანდარტული და არასტანდარტული სამხედრო პოტენციალი. ირანის მასობრივი განადგურების იარაღი და რაკეტები საფრთხეს უქმნის არა მხოლოდ ისრაელს და შუა აღმოსავლეთს, არამედ დანარჩენ მსოფლიოსაც. შეერთებული შტატებისა და დასავლეთის ქვეყნების ინტერესშია წინ აღუდგეს ირანის მუქარას. ტერორიზმის დაფინანსებისას ირანისთვის ხელის შეშლისა და საკუთარი ბირთვული შეიარაღების განვითარების მიზნით, ვაშინგტონი პირველ ეკონომიკურ სანქციებს იყენებს, რაც სრული ემბარგოს პრელუდიად გვევლინება. მისი მიზანი ქვეყნის მუხლებზე დაჩოქება და იზოლაციაში მოქცევაა. თუმცა ტრაგედია, რომელიც შეერთებულ შტატებს დაატყდება თავს, თეირანიდან სულაც არ მოდის. ეს პოლიტიკური და სიმბოლური ტრაგედია, რომელიც შუა აღმოსავლეთში ახალ ერას ქმნის. ნიუ-იორკი, 2001 წლის 11 სექტემბერი. ეს ყველაზე გამანადგურებელი და სანახაობრივი ტრაგედიაა ტერორიზმის ისტორიაში.
ტერაქტი, რომელსაც დაახლოებით 3000 ადამიანის სიცოცხლე ეწირება ამერიკას თავზარდაცემულ სტოვებს. რეალურ მტერს მხოლოდ ირანის შიიტური ისლამი და ჰეზბოლა კი არ წარმოადგენს, არამედ ალ-ქაიდას და მისი ლიდერის ოსამა ბინ ლადენის მიერ განსახიერებული სუნიტური რადიკალიზმი. ერთი წლით ადრე არჩეულმა პრეზიდენტმა ჯორჯ ბუშ უმცროსმა რამე უნდა მოიმოქმედოს. ჩვენ გავანეიტრალებთ არა მხოლოდ მათ, ვინც ამერიკაზე თავდასხმას გაბედავს. არამედ ყველას, ვინც ამ ორგანიზაციებს მფარველობს, ასაზრდოებს და ამართლებს. ამაში დარწმუნებული იყავით. ჩვენი ცრემლების მიუხედავად, ამ ომის მოგება მტკიცედ გვაქვს გადაწყვეტილი და მოვიგებთ კიდეც. აუცილებლად. ყოველგვარ საერთაშორისო გამოცდილებას მოკლებულ ქრისტიან ევანგელისტ პრეზიდენტს გარშემო ისეთი ნეოკონსერვატორები ყავს, როგორებიც არიან ვიცე-პრეზიდენტი დიკ ჩეინი და თავდაცვის მდივანი დონალდ ტრამსფელდი. მათი თქმით, შეერთებულ შტატებს მისია აქვს. დაიცვას ამერიკული ღირებულებები და მზად იყოს ჩაერიოს მსოფლიოში ყველგან, სადაც ამისი საჭიროება დადგება. 11 სექტემბერი ერთგვარი განგაშის სიგნალია. მოწოდება ქმედებაზე გადასვლისკენ. ვფიქრობ, რომ დანარჩენმა მსოფლიომ, ისევე როგორც ამერიკის მოქალაქეთა ნაწილმა, სათანადოდ ვერ გააცნობიერეს, რამდენად ტრაუმული იყო 11 სექტემბერი. ეს გახლდათ უდიდესი ტრავმა და მთავრობისთვის უდიდესი შოკი. და თუ ეს ტრაგედია მოხდა, შეიძლება და ნებისმიერი რამ მომხდარიყო. 11 სექტემბრის შემდეგ ბუში იძულებული გახდა საკუთარი გზა მოეძებნა. თავისი მისია. ახლა უკვე იცოდა, რისთვის აირჩიეს პრეზიდენტად. პრეზიდენტმა მიზანი დაისახა. დაამხოს ავღანეთში თალიბანის რეჟიმი, რომელიც ალ-ქაიდას წლების განმავლობაში მხარს უჭერდა და აფინანსებდა. ამერიკული დიპლომატიის ხელმძღვანელმა კოლინ პაუელმა ნიადაგი უნდა მოამზადოს, სანამ იერიში დაიწყება. სპარსეთის ყურის პირველი ომის ყოფილი შტაბის უფროსი ნეოკონსერვატორი არ არის. და ხვდება, რომ მისმა ქვეყანამ მოულოდნელ პარტნიორთან ერთად უნდა იმოქმედოს. სახელმწიფო მდივანმა კოლინ პაუელმა მთხოვა პასუხისმგებლობა ამეღო და ავღანეთის ოპოზიციურ დაჯგუფებებთან ერთად თალიბანის მემკვიდრე მთავრობის შექმნაზე მემუშავა. მივხვდი, რომ კონტაქტი უნდა დამემყარებინა ქვეყნებთან, რომლებიც ავღანეთის ოპოზიციას უჭერდნენ მხარს. ჩემთვის ნათელი იყო, რომ ირანს უნდა დავლაპარაკებოდი. ეს იყო ჩემი პასუხისმგებლობა და ამაზე კოლინ პაუელმაც თანხმობა მომცა. ირანი. ამერიკის მტრის თეირანის დახმარების მიღება. ისლამური რესპუბლიკა, რომელსაც ავღანეთთან 1000 კილომეტრიანი საზღვარი აქვს, იდეალური მოკავშირეა თალიბანის რეჟიმის დასამხობად. თალიბანი ანტიშიიტური და შესაბამისად ანტიირანული ექსტრემისტული დაჯგუფებაა. მათ ამოწყვიტეს ჰაზარელები, შიიტური უმცირესობა ავღანეთში. თავად ირანელები ავღანეთს 1998 წელს დაესხნენ თავს. მას შემდეგ, რაც თალიბანმა მაზარი შარიფის საკონსულო გაანადგურა და 10 ირანელი დიპლომატი და 1 ჟურნალისტი მოკლა. მაშასადამე ირანელებს თალიბანის მიმართ სიძულვილის მიზეზი ჰქონდათ. ჩვენი ინტერესები ერთმანეთს ემთხვეოდა. მათ თანამშრომლობა არ სჭირდებოდათ, მაგრამ ჩვენთან იმიტომ ითანამშრომლეს, რომ საერთო ინტერესები გვამოძრავებდა. ამერიკის პირველი ბომბები ავღანეთში 2001 წლის 7 ოქტომბერს ვარდება. იწყება ოპერაცია სახელწოდებით ურყევი თავისუფლება.
ერთი თვის შემდეგ თალიბანის მთავარი ოპოზიციური კოალიცია ჩრდილოეთის ალიანსი ქაბულს იღებს ამერიკული ჯარების დახმარებით, რომელსაც მხარს უჭერს ირანი. ამერიკელებმა ავღანეთში შესვლა რომ მოახერხეს, ეს მხოლოდ რევოლუციის მცველთა მხარდაჭერის დამსახურებაა. ჩრდილოეთის ალიანსის ყველა დაჯგუფება რევოლუციის მცველებთან თანამშრომლობდა. მაგრამ ბუშის ადმინისტრაციას სურს ამაში მეორე ხარისხოვანი ფაქტი დაინახოს. თალიბანის მარცხი უპირველეს ყოვლისა ამერიკული არმიის ძლიერების დემონსტრირებაა. ახლა აუცილებელია სასწრაფო დაშენდეს მომავლის ავღანეთი. 2001 წლის დეკემბრის დასაწყისში ბონში საერთაშორისო კონფერენცია იხსნება, რომელსაც ყველა ავღანური დაჯგუფება ესწრება. ვაშინგტონი წინარიგებშია. ახლა მთავარია დროებითი მთავრობა შეიქმნას და პორტფელები სხვადასხვა გეოგრაფიულ და ეთნიკურ დაჯგუფებებს შორის გადანაწილდეს. კოალიციის შექმნა ყოველთვის ძალიან რთულია. თეირანმა აქაც ცენტრალური როლი უნდა შეასრულოს. ეს მუჰამედ ზარიფია, ირანელი დელეგატი, რომელიც დროებითი მთავრობის შექმნასა და საბოლოო დეკლარაციის მიღებასთან დაკავშირებით ავღანურ დაჯგუფებებთან აღწევს შეთანხმებას. დოკუმენტს ვკითხულობდი. ზარიფმა თქვა, რომ მისი აზრით კარგი დოკუმენტი იყო. მაგრამ ორი ელემენტი აკლდა. აღნიშნა, აქ დემოკრატია და თავისუფალი არჩევნები ნახსენები არ არის. როგორ ფიქრობთ, იქნებ დროა ავღანელებს დემოკრატიული მთავრობის შექმნა დავავალდებულოთო? ცხადია დავეთანხმე. მე ამბობს, აქ არც საერთაშორისო ტერორიზმია ნახსენები. წინააღმდეგობა არც ამჯერად გამომიხატავს და დავეთანხმე. მაშინ დავინახე, რომ ზარიფს თვალები აუციმციმდა. სავარაუდოდ ის გულწრფელი იყო თავის შემოთავაზებებში, მაგრამ აშკარად სიამოვნებდა, რომ დემოკრატიისთვის და ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის წინადადებები ირანის მხრიდან მოდიოდა და არა ამერიკის მხრიდან. ირანელები ზეიმობენ. მადრიდის კონფერენციიდან 10 წლის თავზე ეს მშვენიერი რევანშია. მტკიცებულება იმისა, რომ საერთაშორისო არენაზე სტაბილიზატორის როლის შესრულება შეუძლიათ. თუ მოქმედების შანსს მისცემენ და კიდევ მტკიცებულება იმისა, რომ ეკონომიკური სანქციების დაწესებას არ იმსახურებენ. ირანელები გამომიტყდნენ, რომ უფრო ფართო დიალოგით იყვნენ დაინტერესებული. უთხარი, რომ მე მხოლოდ ავღანეთის საკითხებთან დაკავშირებით მქონდა მოლაპარაკებების წარმოების უფლება, მაგრამ მათ შეტყობინებას ადრესაც გადავცემდი. შეტყობინება არავისთვის გადაუციათ. 11 სექტემბრის შემდგომ ამერიკაში უპირატესობა ნეოკონსერვატორების მხარესაა, ანუ ვიცე-პრეზიდენტ ჩეინის და თავდაცვის მდივნის რამსფელდის მხარეს, რომელთათვის ირანთან თანამშრომლობა მხოლოდ ტაქტიკაა და შესაბამისად დროებითი. დიკ ჩეინი და დონალდ რამსფელდი პროცესში ჩაერთვნენ. ყოველ ჯერზე, როცა ირანის საკითხი ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს დღის წესრიგში იდგა, დიკ ჩეინი სულ უფრო მეტად რწმუნდებოდა, რომ სისტემა უფუნქციო იყო. ირანთან დაკავშირებით დისკუსია არასდროს შემდგარა. გადაწყვეტილება დაუსწრებლად იქნა მიღებული. ეშმაკს არ ელაპარაკებიან. ასე ამბობდა დიკ ჩეინი. ბატონო სპიკერო, შეერთებული შტატების პრეზიდენტი. შესაბამისად, ეშმაკი ირანია, ისევე როგორც ჩრდილოეთი კორეა და განსაკუთრებით სადამ ჰუსეინის ერაყი. გმადლობთ. ეს სახელმწიფოები და მათი მოკავშირე შეიარაღებული ტერორისტები ბოროტების ღერძს ქმნიან და საფრთხეს უქმნიან მშვიდობას მთელ სამყაროში. მათ უნდათ მასობრივი განადგურების იარაღი შექმნან. ეს რეჟიმები ყველაზე დიდ საფრთხეს წარმოადგენენ. შეერთებული შტატები არავის მისცემს უფლებას მას ამ ქვეყნად ყველაზე გამანადგურებელი იარაღით დაემუქრნონ.
ბოროტების ღერძის თემაზე ამ გამოსვლით, ბუშმა საბოლოოდ ჩაკეტა კარი ირანთან დაახლოების თვალსაზრისით. ასეთია პოლიტიკა, რომლის გატარებასაც ის შუა აღმოსავლეთში აპირებს. ომი ტერორის წინააღმდეგ და ახალი მანდრა. საქმე ეხება მისთვის არახელსაყრელი რეჟიმების ხელსაყრელი რეჟიმებით ჩანაცვლებას. აქ გარკვეული ირონია იგრძნობა. ტერორიზმი ინსტრუმენტია, საშუალება და არა იდეოლოგია. შეიძლება იდეოლოგიამ ტერორიზმი გამოიყენოს და ამ იდეოლოგიის წინააღმდეგ ომი დაიწყოს, მაგრამ ტერორიზმისთვის ომის გამოცხადებას არანაირი აზრი არ აქვს. ფიქრობ, მთავრობამ ამის რაციონალიზება მოახდინა და თქვა, რომ ეს არის ომი მათ წინააღმდეგ, ვინც ტერორიზმს უჭერს მხარს. ბუშმა განაცხადა, რომ არ განასხვავებდა ტერაქტების ჩამდენებს და მათ ხელშემწყობებს. ერაყი, სირია, ირანი, შესაბამისად ლიბანი და ეგვიპტე. მთელ რეგიონში არასტაბილურობას უნდა დაესადგურებინა, რათა არაბებსა და სპარსელებს გაერთიანებაში შეშლოდათ ხელი და ისრაელზე თავდასხმა ვერ განეხორციელებინა. ანუ ეს ყველაფერი, ეს ქაოსი, ისრაელის უსაფრთხოების გარანტია უნდა გამხდარიყო, რაც საკმაოდ ალოგიკურია, თუ სერიოზულად დავფიქრდებით. მაგრამ მათ სწორედ ეს უნდოდათ. Ainsi, 2003 წლის 1 მაისს საწყისი მიზანი მიღწეულია. სადამ ჰუსეინის რეჟიმის დამხობით უმცროსი ბუში საბოლოო წერტილს უსვამს სპარსეთის ყურის პირველი ომის პერიოდში მამამისის მიერ წამოწყებულ კამპანიას. მას შეუძლია გაერთოს ჯარისკაცებთან ერთად. აშკარაა, რომ ბუშს ხელს ვერაფერი შეუშლის. როცა ამერიკამ ჯერ ავღანეთი და შემდეგ ერაყი დაიპყრო, ცრუ არგუმენტით თითქოს ერაყს მასობრივი განადგურების იარაღი ჰქონდა. და სადამ ჰუსეინსა და ალ-ქაიდას შორის კავშირი არსებობდა, ირანელები მიხვდნენ, რომ ამერიკელები ირანში დესტაბილიზაციას ან მის დაპყრობას შეეცდებოდნენ. ამიტომ, ერაყის დაპყრობის შემდეგ, ირანმა მზადება დაიწყო ამერიკელთა მხრიდან შესაძლო თავდასხმისა და კონფლიქტების წინააღმდეგ. ერაყში ამერიკის გამარჯვებიდან 3 დღის შემდეგ თეირანი მოულოდნელი ინიციატივით გამოდის. ინიციატივით, რომელმაც შეიძლება შუა აღმოსავლეთში ყველაფერი შეცვალოს. საქმე ეხება ფაქტს, რომელსაც ვაშინგტონის სახელმწიფო დეპარტამენტი შუამავლის ტიმ გულდიმანის დახმარებით იღებს. ტიმი შვეიცარიის ელჩი გახლავთ თეირანში. 1979 წელს საელჩოს დახურვის შემდეგ ის შეერთებული შტატების ინტერესებს წარმოადგენს ირანში. დოკუმენტის შინაარსი ფაქტობრივად დაუჯერებელია. აქ ნათქვამია, რომ ირანი მზად არის ღია დისკუსიის დასაწყებად ჰამასისა და ისლამური ჯიჰადის კავშირებზე, ჰეზბოლას განიარაღებასა და მასობრივი განადგურების იარაღის საკითხებზე. სანქციების მოხსნის, რეგიონში მისი როლის აღიარებისა და დასავლურ ტექნოლოგიებზე, კერძოდ ბირთვულ ენერგიაზე წვდომის სანაცვლოდ. ვაშინგტონში ჩდება კითხვები. რატომ უნდა უჭერდეს მხარს მსგავს ნაბიჯს ასეთი უდრეკისულიერი მოძღვარი? ვფიქრობ, ირანის სისტემაში იმ დასკვნამდე მივიდნენ, რომ მცირე ნაბიჯების გადადგმით ვერაფერს გახდებოდნენ. სიტუაციის გამბლოკვის ერთადერთი გზა გლობალური შეთავაზება იყო. მათ საკმაოდ ბევრი იფიქრეს, სანამ ვაშინგტონს საბოლოო პოლიტიკურ წინადადებას წარუდგენდნენ. მაგრამ სახელმწიფო დეპარტამენტში, იქ სადაც ირანსა და ავღანეთს შორის თანამშრომლობას ჩაეყარა საფუძველი, სერიოზულად არავის სჯერა შვეიცარიელი დიპლომატის მიერ გადმოცემული დოკუმენტის.
ის ფაქსი კარგად მახსოვს. მე და სახელმწიფო მდივან პაუელს მისი ასლები გქონდა. ამაზე ვისაუბრეთ კიდეც და იმ დასკვნამდე მივედით, რომ შვეიცარიელი ელჩი, რომელიც თეირანში ჩვენს ინტერესებს იცავდა, ზედმეტად ოპტიმისტურად უყურებდა ამ პრობლემის მოგვარების საკითხს. ერთი სიტყვით ამ საქმესთან დაკავშირებით საკმაოდ სკეპტიკურად ვიყავით განწყობილები. ვფიქრობ, ეს იყო ჩვეულებრივი ამერიკული ქედმაღლობა იმის გამო, რომ მან ჯერ თალიბანი გაანადგურა და შემდეგ სადამ ჰუსეინი. დაახლოებით ამგვარი განწყობა შეიქმნა. მოდი ერაყი დემოკრატიულ სახელმწიფოდ ვაქციოთ. ამ შემთხვევაში ირანის რეჟიმი ჩამოიშლება, ანუ უკეთეს წინადადებას შემოგთავაზებს. გაჩნდა მოსაზრება, რომ ამერიკის ბერკეტები სულ უფრო იზრდებოდა და შესაბამისად აჩქარება არ იყო საჭირო. ირანთან მიმართებაში ამერიკული პოლიტიკა ყოველთვის ერთგვაროვანი იყო. ყოველ ჯერზე, როცა ირანი ამერიკას ეხმარებოდა, ეს უკანასკნელი მას სილას აწნავდა. ამაზე ირანში სხვადასხვაგვარი რეაქცია ჰქონდათ. ზოგი შოკში იყო, ზოგი ნაკლებად. ზოგს კი გაკვირვებაც არ ემჩნეოდა, მაგრამ საერთო ჯამში ყველა თანხმდებოდა, რომ ამერიკა ფარისეველია, ვერაგია და ირანის ღალატს ცდილობს. მადრიდის კონფერენციიდან გარიცხვისა და უბედურების ღერძთან დაკავშირებული გამოსვლის შემდეგ დიალოგის წამოწყებაზე უარის თქმა თეირანისთვის იმის მანიშნებელია, რომ ვაშინგტონი თავისას არ იშლის და ირანში რეჟიმის შეცვლას ცდილობს. ამიტომ ისლამური რესპუბლიკის დასაცავად აიათოლა ხამენეი რადიკალურ გადაწყვეტილებას იღებს. უნდა დაჩქარდეს ურანით გამდიდრების პროგრამა იმ პროპორციებით, როგორიც ჯერ არასდროს განხორციელებულა და უმოკლეს დროში მოპოვებულ იქნას ბირთვული იარაღი. ვაშინგტონი 2009 წლის 19 მარტი. მინდა საუკეთესო სურვილებით მივმართო მათ, ვინც დღეს ნოვრუსს აღნიშნავს მსოფლიოში. იმედია ამ დღეს ბედნიერად გაატარებთ ოჯახთან და მეგობრებთან ერთად. ერთმა ადამიანმა თავის ქვეყანასა და ირანს შორის ურთიერთობის შეცვლას სცადა. თანამდებობაზე დანიშვნიდან 3 თვეში ბარაკ ობამა ირანს პირდაპირ მიმართავს ახალი წლის მისალოცად. ეს სრული სიახლეა ორი ქვეყნის ისტორიაში. თქვენ დიდი ცივილიზაცია ხართ. თქვენი წარმატებებით, როგორც ამერიკის, ისე მთელი მსოფლიოს პატივისცემა დაიმსახურეთ. ახალი პრეზიდენტი თავისი წინამორბედის ანტითეზაა. თავდაჯერებულ დემოკრატს, რომელიც 2003 წელს ერაყის დაპყრობას დაუპირისპირდა, სჯერა, რომ მრავალმხრივობა და დიპლომატიის ძალა ხელს შეუშლის ირანს ბირთვული იარაღის მოპოვებაში. თავიდან უნდა იქნა საცილებული ისრაელის მხრიდან თეირანზე თავდასხმაც, რადგან ამ შემთხვევაში ქაოსი მთელ შუა აღმოსავლეთში გავრცელდება. პრეზიდენტმა ირანს სრული უპირატესობა მიანიჭა, რაც ეროვნულ ინტერესებში იყო. თუ ირანი ბირთვულ იარაღს მოიპოვებდა, ეს შეუქმნიდა საფრთხეს მთელ რეგიონს, ისევე როგორც ევროპას და თავად შეერთებულ შტატებს. გვინდოდა ირანისთვის ღირსეული გასასვლელი კარი და კანონების დაცვის შესაძლებლობა შეგვეთავაზებინა, რომელსაც ყველა იცავდა ირანის გარდა. დიპლომატია სტრატეგიის შემადგენელი ნაწილი იყო. ეს ერთადერთი ელემენტი არ ყოფილა მრავალგანზომილებიანი სტრატეგია გახლდათ, ზეწოლის რამდენიმე ფორმითა და სამხედრო დაგეგმარებით. პრეზიდენტმა ობამამ თავიდანვე ყველაფერი გარკვევით თქვა. მზად იყო გამოეყენებინა მის ხელთ არსებული ყველა საშუალება, რათა ირანს ბირთვული იარაღი ვერ მოეპოვებინა. ხშირად იყენებდა ფრაზას ყველა ვარიანტი მაგიდაზეაო. ეს იმას ნიშნავდა, რომ მზად იყო სამხედრო ძალაც გამოეყენებინა ირანისთვის ბირთვული ბომბის შექმნაში ხელის შესაშლელად. მოლაპარაკებების ჩაშლის შემთხვევაში ბენიამინ ნეთანიაჰუს ობამას მხრიდან სამხედრო ძალის გამოყენების არ სჯერა. გამოცდილი მმართველი ფიქრობს, რომ ამერიკის პრეზიდენტი მთელი შუა აღმოსავლეთის იგნორირებას ახდენს.
კონსერვატორ, სიონისტურ გარემოში გაზრდილი, ელიტური დანაყოფის ყოფილი მეთაური 10 წლის წინ ქვეყანას უკვე ედგა სათავეში და არასდროს უხვევდა პრინციპს. არავითარი კომპრომისი, როცა საქმე ისრაელის უსაფრთხოებას ეხება. ის მზადყოფნას გამოთქვამს ვაშინგტონის თანხმობის გარეშე გაანადგუროს ირანში არსებული ურანის გამდიდრების ობიექტები. ისრაელს ამერიკასთან შეთანხმების გარეშე შეეძლო მოქმედება. მსგავს ოპერაციას ამერიკელების მხრიდან მხარდაჭერა არასდროს ჰქონია. ისინი ფიქრობდნენ, რომ ეს საზიანო იყო. მახსოვს ბუშთან და ობამასთან საუბრები, რომლებსაც ზოგჯერ უშიშროების მდივანიც ესწრებოდა და რაღაცებს ინიშნავდა. მათ გარკვევით უთხარი თუ კრიტიკულ მდგომარეობაში აღმოჩნდებით და ისრაელის სახელმწიფოს და ებრაელ ხალხს საფრთხე შეექმნება, პასუხისმგებლობას არავის დავაკისრებთ. არც ისეთ ახლო მოკავშირეს, როგორიც თქვენ ხართ, არავითარ შემთხვევაში. გადაწყვეტილებას დამოუკიდებლად მივიღებთ. ჩვენი შეხედულებების მიხედვით. ნეთანიაჰუ და ეჰუდ ბარაკი მიიჩნევენ, რომ სამხედრო ინტერვენცია ერთადერთი გზაა ირანისთვის ბირთვული იარაღის მოპოვებაში ხელის შესაშლელად. მაგრამ სანამ მოქმედებაზე გადავლენ, ძირითადი მინისტრებისგან და არმიისა და დაზვერვის სამსახურის უმაღლესი თანამდებობის პირებისგან თანხმობა უნდა მიიღონ. ირანზე თავდასხმის ისტორიულ გადაწყვეტილებას ლეგიტიმაციისთვის ფართო კონსენსუსი სჭირდება. ეს აუცილებელია. ფიქრობდი, რომ სამხედრო ჩარევა საუკეთესო გადაწყვეტილება არ იყო. არა მხოლოდ იმიტომ, რომ ტექნიკურად მისი განხორციელება შეუძლებელი გახლდათ, არამედ იმიტომ, რომ ამერიკელთა მხრიდან კონსენსუსი არ არსებობდა. არ არსებობდა მათი მხარდაჭერა. ზოგიერთი ობიექტის განადგურება, რომც მოხერხებულიყო, ეს პრობლემას ვერ გადაჭრიდა. ამით მხოლოდ ობამას მიერ შექმნილი კოალიცია დაიშლებოდა. ისრაელს ამ მუქარის სრულიად აღმოფხვის უნარი არ ჰქონდა. შეგვეძლო პროცესის შენელება, შესუსტება, მაგრამ როგორც ერთხელ უკვე ვთქვი, შეიძლებოდა ამით მდგომარეობა გაუარესებულიყო. დაჩქარდებოდა ისეთი რამ, რაზეც არანაირი კონტროლი არ ჰქონდა. უმცირესობაში მოხვედრილ ისრაელის ორ ლიდერს მოქმედებაზე გადასვლა არ შეუძლია. ვერც ობამა ამშვიდად. თუ ირანთან შეთანხმების მიღწევა უნდა, ეს მანამდე უნდა მოახერხოს, სანამ ნეთანიაჰუ თავის კაბინეტს დაითანხმებს, ომის გზაზე მას უკან გაყვეს. 2012 წლის ბოლოს ობამა ირანთან პირდაპირ ფარულ მოლაპარაკებებს იწყებს. კონფიდენციალური შეკრებები და საჯარო შეხვედრები ერთმანეთს ენაცვლება. შეთანხმებამდე ბევრი აღარ რჩება. 2015 წლის მარტს ნეთანიაჰუ უკანასკნელ მანევრს მიმართავს პროცესის ჩასაშლელად. ის ვაშინგტონში ჩადის და კონგრესის წინაშე თავისი ყველაზე ერთგული მოკავშირის პოლიტიკის წინააღმდეგ გამოდის, რაც ორი ქვეყნის ურთიერთობის ისტორიაში არასდროს მომხდარა. გალბატონებო და ბატონებო, არ შეიძლება მსოფლიოს უსაფრთხოებას სასწორზე დავდოთ იმის იმედით, რომ ირანი შეიცვლება. ნუ ვითამაშებთ ჩვენი და ჩვენი შვილების მომავლით. ამ შეთანხმებით ირანი არ შეიცვლება და შუა აღმოსავლეთში მდგომარეობა მხოლოდ გაუარესდება. ფიზიკურად ირანელების გვერდით ვიყავით და ამ გამოსვლას ირანის დელეგაციის წევრებთან ერთად ვუყურებდით. ვერ ვიტყვი, რომ ეს ჩვენი 4დღიანი დისკუსიების მთავარ თემად იქცა. მაგრამ ცხადია, ბევრს ვსაუბრობდით ისრაელის წინააღმდეგობაზე, შეთანხმებასთან დაკავშირებით. გასაგებია, რომ პრემიერ-მინისტრ ნეთანიაჰუს კრიტიკის უფლება ჰქონდა და შეეძლო საჯაროდ გამოეთქვა საწინააღმდეგო აზრი ამ შეთანხმებასთან დაკავშირებით, მაგრამ ამერიკული პოლიტიკის ტაძარში მისვლა და ასეთი ტონით საუბარი საკმაოდ უჩვეულო იყო. ისრაელის ლიდერის მანევრი ამაო აღმოჩნდა. მისი სიტყვით გამოსვლა ვერაფერს ცვლის. ობამამ თამაშის პარტია გადადო. 4 თვის შემდეგ, 2015 წლის 14 ივლისს, ბირთვულ შეთანხმებას ეწერება ხელი. თეირანს საგარეო საქმეთა მინისტრი წარმოადგენს, ვინმე მუჰამედ ზარიფი. ადამიანი, ვინც 2001 წელს შეერთებულ შტატებთან თანამშრომლობდა თალიბების წინააღმდეგ ბრძოლაში. ეს ისტორიული მომენტია. ჩვენ შეთანხმებას მივაღწიეთ, რომელიც სრულყოფილი არავისთვის არის. მაგრამ საუკეთესო შესაძლო შეთანხმებას წარმოადგენს. ეს მნიშვნელოვანი წარმატებაა თითოეული ჩვენგანისთვის.
დღეს შეიძლებოდა იმედის ნაპერწკალის ჩაქრობის მომსწრენი გამხდარიყავით, მაგრამ ახალი ერა იწყება და ჩნდება ახალი იმედები. ირანი თანახმაა ურანის გამდიდრების პროგრამა სამოქალაქო გამოყენების დონემდე შეზღუდოს, ხოლო ბომბზე უარს აცხადებს. სანაცვლოდ იღებს სანქციების ეტაპობრივ მოხსნას, რაც მის ეკონომიკას მძიმე ტვირთად აწვებოდა. ირანელთა დიდი უმრავლესობა ამ შეთანხმებას იმედით შეყურებს. როგორც იქნა მათ ქვეყანაში გლობალიზაციის პროცესი დაიწყება. ნეთანიაჰუსთვის ეს სრული კრახია. გაძლიერებული და ლეგიტიმიზირებული ისლამური რესპუბლიკა ახლა უკვე საჭირო ხდება შუა აღმოსავლეთში. ისრაელი კი ისეთ იზოლაციაში ექცევა, როგორშიც არასდროს ყოფილა. მაგრამ ეს ახალი დინამიკა ირანსა და ამერიკას შორის მეტისმეტად ხანმოკლე აღმოჩნდება. თუ არაფერს მოვიმოქმედებთ, ზუსტად ვიცით რაც მოხდება. ძალიან მალე ქვეყნები, რომლებიც ტერორიზმს უჭერენ მხარს, სოფლიოში ყველაზე საშიში იარაღის ხელში ჩაგდებას შეძლებენ. ამიტომ დღეს ვაცხადებ, რომ შეერთებული შტატები განზე დგება ირანის ბირთვული შეთანხმების საკითხთან დაკავშირებით. პრეზიდენტ ტრამპის ეს გადაწყვეტილება ხანგრძლივი ურთიერთობების ისტორიის ახალი ეტაპია ერთი მხრივ ირანსა და მეორე მხრივ ამერიკასა და ისრაელს შორის. 1979 წელს ისლამური რესპუბლიკის შექმნიდან დღემდე ვაშინგტონსა და თეირანს შორის ომი არ დაწყებულა, მაგრამ არც დიალოგი შემდგარა. მტრულად განწყობილმა ამ ორმა ქვეყანამ ვერ მოახერხა ისტორიული უთანხმოებების დაძლევა და ღირსეულ მოსაუბრედ თავის წარმოჩენა. თავის მხრივ, ისრაელი ირანს აღიქვამს როგორც სულ უფრო რადიკალურ და მომაკვდინებელ მუქარას. სანამ შიიტური თეოკრატია ებრაულ სახელმწიფოს არ აღიარებს, არაფერი გამოვა. უკვე 40 წელზე მეტია, რაც აქ საომარი მდგომარეობაა. 40 წელზე მეტია ყოველდღიურად სასიკვდილო დაპირისპირებების ლოგიკა, განსხვავებულობისადმი სიძულვილი და ზიზღისკენ მოწოდებები იმარჩვებს. თითქოს უკვე ნორმად იყოს ქცეული დანაწევრება. ახალი ფრონტების გახსნა და ხელის შეშლა დიალოგისა და მშვიდობის გამარჯვების ლოგიკისთვის.